აბაკაი გამარჯობა და დილა მშვიდობისა ყველას 16 ოქტომბრის საქმიანი დილით ვიწყებთ და ვიგოგებით. წარმატებული და ბარაქიანი დღე TV Pirvelis და BMG-ის მაყურებლებს. ბიუჯეტის პირველადი პროექტი დარგობრივ კომიტეტებში უბრალოდ კომიტეტში კენჭისყრაზე ჩავარდა დოკუმენტის მხარდაჭერას რევას არველაძის ერთი ხმა დააკლდა. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი საქართველოს კონკურენტუნარიანობის პრობლემებზე მიუთითებს ფადი ასლის მედიასთან გაკეთებულ განცხადებას გიორგი ქობულიამ უპასუხა. ბიზნეს ომბუდსმენი ფიქრობს, რომ საქართველოს ეროვნული ბანკის დაგეგმილმა რეგულაციებმა შესაძლოა ბიზნეს აქტივობა შეამციროს. ამასობაში კი კომპანია, რომელსაც ბიძინა ივანიშვილის ხეები გადაჰქონდა, ინფრასტრუქტურის სამინისტროს უპირისპირდება. კომპანია ზიმომ შესყიდვების სააგენტოს დავების საბჭოში 5 სარჩელი შეიტანა. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო ავტომანქანების სანომრე ნიშნებისთვის ალუმინის ფირფიტების შესყიდვას ტენდერით და 10.200.000 ლარად გეგმავს. უწყება 2.500.000 ცალი ფირფიტა უნდა შეიძინოს. აბა, ფირფიტები ჩქარა. თვის ბოლოს საცალო ქსელში აგროლეინის ლურჯი მოცვი დაფასოებული სახით გაიყიდება. ეროვნული ბანკი კი სკოლა ბანკის პროექტში ჩართული საჯარო და კერძო სკოლების პედაგოგების გადამზადებას განაგრძობს. ამხანაგებელ საოცარი ამბავი მაქვს თქვენთვის. შეერთებულ შტატებში აუქციონზე რომანი კონტის 2 ბოთლი ღვინო საოცარ ფასად გაიყიდა. მათში გადახდილია 558.000 ერთში და მეორე ბოთლში 496.000 დოლარი. სოტბის აუქციონის სახლი ტვიტერზე გვაუწყებს, რომ ამ გაყიდვამ, უпростоრად ყიდვამ, ყველა დროში და ყველა ზომის ღვინის გაყიდვის ფასაჯობა, ასეთი რა მართლა არ გამიგია. საოცარი ამბავია, $900,000 თითო ბოთლში და მე რა რომ ას გასული საუკუნის 1945 წლის ჩამოსხმა და თან რომან კონტის ბრენდია. ცხადია ეს არ მოხდება, მაგრამ ნეტავ იმის ჩიტი გამხადა $900,000 როგორ და როდის გადაყლურწავენ მყიდველები. მოგვიანებით კიდევ ერთი რეკორდი მოიხსნა. სოტბის მიხედვით ჩრდილოეთ ამერიკაში 1926 წლის მოსავლის მაკალანი ვისკიზეა საუბარი ამხანაგებო ვინც არ იცით. აბა თუ იცით რამდენად გაიყიდა? $853,000. $853,000. მასშტაბებს ჯერ ვერ ვეჯიბრები, თუმცა ვინ იცის რა იქნება წლების შემდეგ. წინ ხომ არაფერი არ უდგას ისეთ უნარიან და ნიჭიერ ადამიანებს, მაგალითად როგორც იაგო ბითარიშვილია, რომლის ბიოღვინო ჩარდახი ახალი ზელანდიის ბაზარზეც გაიყიდება. ღვინის პირველი პარტია ამ ქვეყანაში ნოემბერში გადაიტვირთება. იაგოს ღვინო 2003 წლიდან სოფელ ჩარდახში მამაპაპისეულ მარანში მზადდება და უკვე 11 საექსპორტო ბაზარზე გააქვს, მათ შორის იტალიაში, ინგლისში, ამერიკაში, იაპონიაში, სხვა ქვეყნებში. ბიოლოგიურად სუფთა ყურძენი საკუთარ ვენახში მოყავს, რომელიც იმავე სოფელში 2 ჰექტარ ტერიტორიაზე აქვს გაშენებული. ვენახს ბიოწესით შხამკიმიკატების გამოყენების გარეშე უვლიან. მე დღეს მექნება საშუალება, რომ პირადადაც ვესაუბრო ანალაპიაშვილთან ერთად იაგო ბითარიშვილს, მანამდე კი ბარაკა და მეტი შემოსავლები იაგო ბითარიშვილს და გამომარჯოს ქართულ მეღვინეებს. აქეთ ღვინო და იქეთ ლუდი. ბებიის საპატივსაცემოდ შერჩეული სახელი დანეტა, რომელიც სულ მალე ამერიკის რამდენიმე შტატში და იაპონიაში სპეციალიზებულ მაღაზიებში, ბარებში და რესტორნებში შევა, იქ სადაც მის მიერ წარმოებული ნატურალური ღვინოები იყიდება. ლუდი ექსკლუზიურია და შეზღუდული რაოდენობით, წელიწადში სულ 400-500 ბოთლი იწარმოება. იაგო ჩვენთან ყვება, რომ 2 შეთანხმება შედგა და ოქტომბრის ბოლოს პირველი საექსპორტო პარტია ამერიკაში, ნოემბრის ბოლოს კი იაპონიაში გაიგზავნება. ჯერჯერობით ჩემს იაგოს იმდენი შემოსავალი არ აქვს, მაგრამ მილიარდის საქმეს ნამდვილად აკეთებს. ხო და საქართველოში კი მილიარდზე მეტი შემოსავალი მხოლოდ 2 კომპანიას აქვს.
მილიონ ლარზე მეტი შემოსავალი კი 7000-ზე მეტ კომპანიას უფიქსირდება. ეს ოფიციალურად შემოსავლების სამსახურის ბოლო მონაცემებით წლიურად 1 მილიარდ ლარზე მეტი ერთობლივი შემოსავალი მიღებული აქვს 2 გადამხდელს. ცხადია, გადამხდელების ვინაობა კონფიდენციალურია და მას შემოსავლების სამსახური არ ასაჯაროებს. თუმცა ცნობილია, რომ აი მაგალითად BJO ჯგუფის ამჟამინდელი Georgia Capital და BOG შემოსავლები გასულ წელს მილიარდს გადასცა და მილიარდ 100 მილიონი ლარი შეადგინა. აი საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია 2023 წლისთვის უკვე შემოსავლის მილიარდ ლარამდე გაზრდას ელის პროგნოზით, რომელიც სხვათა შორის გალპენტაგარტმა ინვესტორებს წარუდგინა, მომდევნო 5 წელიწადში კორპორაციის შემოსავალი მილიარდ 340.000 ლარამდეც გაიზრდება. კორპორაციის ჯამური შემოსავალი 2017 წელს 671.9 მილიონი ლარი იყო, 2019 წელს ვარაუდობენ, რომ ეს შემოსავლები 716 მილიონ ლარამდე გაიზრდება. 2020 წელს 836, 2021 წელს 861, 2022-ს 987, ცოტა გაჭინთვას გვინდა და 2023 წელს უკვე მილიარდ ლარს გადასცდება. კორპორაციის შემოსავლების უდიდესი ნაწილი, საუბარია დაახლოებით 65%-ზე, ბუნებრივი აირის მიწოდებაზე მოდის. 2018 წლის პირველ ნახევარში მან 220 მილიონ ლარი შეადგინა, რაც წლიურად 53 მილიონ 400.000 შემცირებული მაჩვენებელია. შემოსავლის მოსალოდნელი ზრდის მიზეზებს შორის რამდენიმე დაგეგმილი პროექტი სახელდება, მათ შორის არის მიწისქვეშა გაზსაცავის პროექტი, ბიზნესის დივერსიფიკაცია, საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა, ტანაპის პროექტი და მრავალი სხვა. ამჟამად კორპორაციის აქციათა 100% მეგობრებო საპარტნიორო ფონდის მფლობელობაშია, რომელიც თავის მხრივ გახსოვთ კიდეც, რომ სახელმწიფო საკუთრებაშია. კორპორაციას ნავთობისა და გაზის კორპორაციას მინიჭებული აქვს სარეიტინგო სააგენტო Fitch-ის მიერ BB- რეიტინგი, პროგნოზით პოზიტიური. შეგახსენებთ, რომ ნავთობისა და გაზის კორპორაციის გენერალური დირექტორი ბატონი თვალაბეიშვილი იგი თანამდებობას ტოვებს დატოვების პროცესში არის და მომდევნო კვირიდან საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარის თანამდებობას დაიკავებს, რომელსაც ამ დრომდე სულხან ზუმბურიძე ხელმძღვანელობს. თუ ვინ უხელმძღვანელებს ნავთობისა და გაზის კორპორაციას, ამ დრომდე უცნობია. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებსაც მინდა გადავხედოთ 9 თვის განმავლობაში. აეროპორტებმა ჯამში 3.920.771 მგზავრს მოემსახურენ. ეს თითქმის 23%-იანი მატება არის მგზავრთნაკადისა გასულ წელთან შედარებით, ხოლო 2016 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით თითქმის 80%-იანი მატება არის. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მარტო თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მოემსახურა 2.951.000 მგზავრს, აქ 21%-იანი მატებაა. ვიდრე გასული წლის უკაცრავად 9 თვის მონაცემებთან შედარებით, ხოლო რაც შეეხება გასული თვეების განმავლობაში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მგზავრთნაკადობას, აქ არის საუბარი, აი ეგერ ხედავთ გრაფიკზე 513.722, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა 450.000 მგზავრის მომსახურება შეძლო და მგზავრთნაკადი აქ არის საუბარი ქუთაისში 39%-იანი ზრდა არის ჯამში, რაც გამოდის ქუთაისიდან და ეს გამოდის, რომ მგზავრი 125.740-ზე მეტი იყო გადაყვანილი 2017 წლის პირველ 9 თვის განმავლობაში, ვიდრე გასულ წელს. იმატა ზოგადად საჰაერო სივრცის გამოყენების მაჩვენებელმაც თითქმის 9%-ით. 2017 წლის 9 თვიან პერიოდში გადაფრენების რაოდენობა 109.000 იყო, მიმდინარე წლის თვეებში კი უკვე 117.000-ზე არის ასული, თითქმის 118.000-ზე ერთეული გადაფრენები. მაგრამ ეხლა უფრო მთავარი და შედარებით მათ შორის ახალის, როგორ არის საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების პროცენტული წილები გადანაწილებული. მოკლედ წლევანდელი პირველი 9 თვის მონაცემებით სამ ავიაკომპანიას, საუბარია Turkish Airlines-ზე, Georgian Airways-ზე და Wizz Air-ზე თითქმის თანაბარი 11%-იანი წილი უკავია საავიაციო ბაზარზე. სხვაობა სამი ავიაგადამზიდავის მიერ გადაყვანილი მგზავრების რაოდენობის შორის არის ძალიან უმნიშვნელო. აი აგერ ხედავთ, პირველი სამი ავიაკომპანია Turkish, Georgian Airways და Wizz Air. სად არის ჩემი ჯადოსნური პულტი? ეხლა ხო აი ვიზარდის ეფექტებით გავაკეთებდი სულ პრეზენტაციას.
ავიაკომპანია Georgian Airways მოყვება უკვე ვიზი არის და პრინციპში როგორც გითხარით უკვე ერთ დონეზე არიან. აი ამის შემდგომ უკვე მეოთხე ადგილზე მოდის Ural Airlines-ი, რომელსაც 219,245 მგზავრი ყავს გადაყვანილი და 6%-იანი წილი აქვს ბაზარზე და Fly Dubai, რომელიც 5 ეულს კრავს. იგი 203,073 მგზავრს მოემსახურა. დანარჩენი ავიაკომპანიებზე კი მთლიანი წილის 56% მოდის. ხო, მიმდინარე წლის სექტემბერში საქართველოს სახელმწიფო ვალზე მინდა გითხრათ, იგი 186 მილიონი ლარით გაიზარდა, დოლარში გამოსახული სახელმწიფო ვალი 28 მილიონით არის შემცირებული, მაგრამ სექტემბერში ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოსახულმა საგარეო ვალმა 106 მილიონიანი ზრდა მოგცა. აგვისტოში საშინაო სახელმწიფო ვალი 80 მილიონი ლარით გაიზარდა. 30 სექტემბერს 2017 წლის საქართველოს სახელმწიფო ვალი 15 მილიარდ 900 მილიონი იყო, ხოლო წელს 30 სექტემბრის მდგომარეობით იგი მილიარდი ლარით, უხეშად მილიარდი ლარით მეტია, 17 მილიარდ 200 მილიონზეა საუბარი, აქედან საგარეო სახელმწიფო ვალი 13 მილიარდ 400.000-ია, უკაცრავად 400 მილიონია, 13 მილიარდ 400 მილიონია, ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 3 მილიარდ 800 მილიონია. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალის 72% მოდის საერთაშორისო ორგანიზაციებზე. მათ შორის რომ არ გახდეს ეს შემდგომ სალაპარაკო. აგერ არის ყველაფერი ასახული. ყველაზე მეტი ვალი საქართველოს აქვს სოფლიო ბანკის მიმართ. და ეს არის დაახლოებით 5 მილიარდი ლარი, 4 მილიარდ 900 მილიონი. ქვეყნების მიხედვით საქართველოს ყველაზე დიდი ვალი გერმანიის აქვს 724 მილიონი ლარი. მე მგონი ის ნახატი არ იქნებოდა მერკელისთვის საკმარისი. რაღაცა უფრო ისეთი უნდა გვეჩუქა, რომ ჩამოეწერა ეს ვალები მთლიანად. მერე მოდის იაპონია 553 მილიონი ლარით. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 53%-ზეა და 2017 წლის ბოლოს აღნიშნული მაჩვენებელი GDP-სთან მიმართებაში 44.7%-ია. შეგახსენებთ, რომ 2012 წლის ბოლოს აღნიშნული მაჩვენებელი 32.6% იყო. მოდი მაინც გადავხედოთ ჩამონათვალს იმ ქვეყნებისა, ვისი გუმართებს როგორც ქვეყანას ამ დროისთვის. სამწუხაროდ მისაღები ბევრი არავისგან არაფერი არ აქვს, თორე ჩვენ ვისაც შევარჩენდით, ამოუღებდით ყველაფერს ბოლომდე. ამიტომ ფაქტობრივად მოვალებს შემოგთავაზებთ ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტის თანახმად საქართველოს სულ 17 ქვეყნის ვალი აქვს და 2019 წლის ბოლოსთვის ვალდებულებების ჯამური საპროგნოზო ნაშთი 2 მილიარდ 572 მილიონ ლარამდე იქნება. ქვეყნებს შორის საქართველოს ყველაზე მსხვილი კრედიტორები არიან გერმანია, იაპონია 673 მილიონი ლარით, საფრანგეთი, რომელსაც საქართველოსთვის 620 მილიონი ლარი აქვს ნასესხები. კრედიტორებს შორის არის რუსეთიც, საქართველოს ჩრდილოელი მეზობლის მიმართ 135 მილიონი ლარი ვალი აქვს, აი აგერ არის ჩამონათვალი. და კრედიტორების სურვისია 2019 წლის ბოლოსთვის ვალი საპროგნოზო ნაშთი აი ესე გამოიყურება. ავსტრია, აზერბაიჯანი, თურქმენეთი, რუსეთი, ირანი, სომხეთი, უზბეკეთი, უკრაინა, ყაზახეთი, ჩინეთი, გერმანია, იაპონია, კუვეიტი, ნიდერლანდები, ამერიკის შეერთებული შტატები და საფრანგეთი. აი ეს არის ის ქვეყნები, რომლის მიმართაც საქართველოს გააჩნია ვალი. მე მგონი არანაკლებ საინტერესო იქნება ახლა იმ ორგანიზაციების და საერთაშორისო ინსტიტუტების ჩამონათვალიც, ვისიც ჩვენ გვმართებს. 2019 წლის ბოლოსთვის საქართველოს ვალი საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების, ანუ საუბარია მრავალხრივ კრედიტორებზე, მიმართ 10 მილიარდ 751 მილიონი იქნება. ამის შესახებაც მონაცემები სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პირველად ვარიანტია მონიშნული, სადაც ვალის გამოთვლისას გასვლითი კურსი 2 ლარი და 63 თეთრია.
2019 წლის ბიუჯეტის პროექტის თანახმად საქართველოს სულ 9 მრავალმხრივი კრედიტორის ვალი აქვს. მათ შორის ყველაზე მსხვილი კრედიტორი მსოფლიო ბანკია. ვალის საპროგნოზო ნაშთი მომავალი წლის ბოლოსთვის 5 მილიარდ 182 მილიონ 417 ლარია. მას სოფლის მეურნეობის განვითარების საერთაშორისო ფონდი მოჰყვება 87 მილიონ 140 ლარით. ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის ვალი 413 მილიონ 450 გვაქვს. აზიის განვითარების ბანკის შემთხვევაში ვალის მოცულობა 3 მილიარდ 361 მილიონ 880 ლარია. ევროპის საინვესტიციო ბანკის შემთხვევაში კი მილიარდ 456 მილიონ 682. ევროკავშირის ვალის საპროგნოზო ნაშთი 2019 წლის ბოლოსთვის 177 მილიონ 588 იქნება. ევროსაბჭოს განვითარების ბანკის შემთხვევაში მილიონ 900. აზიის ინფრასტრუქტურის საინვესტიციო ბანკის ვალის საპროგნოზო ნაშთი 2019 წელს 67 მილიონ 355 ლარია. გარემოს დაცვის სკანდინავიური სახელმწიფო კორპორაციის შემთხვევაში ვალის მოცულობა 2019 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტის პირველი ვარიანტის მიხედვით სავარაუდოდ 19 მილიარდ 716 მილიონ ლარამდე იქნება. სახელმწიფო საგარეო ვალის საპროგნოზო ზრული მოცულობა განსაზღვრულია 15 მილიარდ 315 მილიონის ოდენობით, ხოლო სახელმწიფო საშინაო ვალისა 4 მილიარდ 400-ის მოცულობით. ხშირად ვიმეორებ ამას ყველაფერს, რომ ეს ერთის მხრივ კარგად დაილექოს ჩვენი საქმიანი მაყურებლის აზროვნებაში და მოცემულობაში, როგორც ფაქტი. და მეორე მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ვფლობდეთ ზუსტ ინფორმაციას, როგორც ამ ქვეყნის გადასახადის გადამხდელები, რა მართებს ჩვენ ქვეყანას, იმიტომ რომ ჩვენ ამ ვალის ასე ვთქვათ ოპერირებას და მართვას უნდა თვალყური მივადებოთ. მომავალ წელს მთავრობა აპირებს, ანუ 2019-ზეა საუბარი, 2 მილიარდ 160 მილიონი ლარის ვალის აღებას. საიდანაც 500 მილიონი არის ფასიანი ქაღალდები, ანუ შიდა ვალი. და 2019 წელს სახელმწიფო ვალის დაფარვისთვის თითქმის მილიარდი ლარია გათვალისწინებული, ამასაც გეუბნებოდი 930 მილიონზეა საუბარი, შესაბამისად სახელმწიფო ვალის წმინდა ზრდა მილიარდ 230 მილიონს შეადგენს. ზოგადად ახლა მესმის ვალი ცუდად ჟღერს. სინამდვილეში არც ისე ცუდად არის საქმე, როგორც თქვენს წარმოსახვაში ახლა ერთი თვალის გადავლებით ჩანს, სესხს იმიტომ ვიღებთ, რომ გვჭირდება მაგასაც მანქანები ძალით ხომ არ არიგებენ, არა? და როცა რაღაცა გვჭირდება, ამაში გვეხმარებიან კიდეც და როცა ვალის მართვა ფიზიკური პირი ხარ თუ სახელმწიფო სწორად იცი, მე ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ. თავარია იგი არ გადავიდეს ზღრულ ოდენობაზე, იგივე ფლიანში და პროდუქტთან მიმართებაში და არ გადაკვეთოს ეგრეთ წოდებული წითელი ხაზები, რაზეც ჩვენ შესაძლოა გარკვეული პრობლემები, მათ შორის ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთანაც შეგვექმნას, როგორც არის სავალუტო ფონდი და სხვები. საქართველოს კი კარგი მეგობრები ყავს, ბევრი დასავლური ინსტიტუტები თუ მათი წარმომადგენლები და აღმოჩნდა, რომ კარგთან ერთად ნიჭიერიც ბევრია მათ შორის. დიახ, ეს ევროკავშირის ელჩი კარლ ჰარცელია, რომელიც დრამზე უკრავს ნათია თოდუასა და ვაკის პარკთან, ჯგუფ ვაკის პარკთან ერთად ბათუმში გამართულ ევროპის დღეზე. ძალიან მაგარი ამბავია, აი ესე უნდა მოხენა და გართობა და სტატუსი ამ შემთხვევაში საერთოდ არაფერ შუაშია. ვითომეტეს ორგზის და იმავე საპატიო ჯილდოების თუ რეგალიების ჩამორიგება რომ მოხდება, აი ესეთი ახალი ელჩი ყავს ევროკავშირის დელეგაცია საქართველოში. დარწმუნებული ვარ, რომ არ მოვიხენთ, ვითომეტეს მედიას სულ მალე ამ დღეებში მიეცემა საშუალება ბატონი ელჩი პირადად გაიცნოს და იქნებ რაღაცა დრამზე ერთად რაღაცა შევძლო. ამასობაში ბათუმიდან შორს არ წავიდეთ, იქვე ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მერიამ
ბატონ ანზორ ერქომაიშვილს ალგეთობაზე საპატიო მოქალაქის სტატუსი მიანიჭა. ეს არის გადასარევი ამბავი. ბატონი ანზორისთვის ეს სტატუსი კი არა, საერთოდ არაფერი არ უნდა ენანებოდეს ამ ქვეყანას. ოღონდ აქ ერთი ამბავია. ანზორ ერქომაიშვილს იმავე ოზურგეთში, იმავე ალგეთობაზე, ოღონდ 2014 წელს საპატიო მოქალაქის სტატუსი უკვე მიანიჭეს. და ეს იყო 2014 წელს. აგერ ბატონო შესაბამისი არქივიც არსებობს. წლევანდელ ოზურგეთობაზე 6 ადამიანი: მერაბ ბერძენიშვილი, ანზორ ერქომაიშვილი, ეთერ ქადეიშვილი, არსენ კეჭაყმაძე, ლიანა შეწირული და თემურ ჯახვა გახდა ამ საპატიო ჯილდოს მფლობელი. შესანიშნავი ექსეული წელს სრულად არ გამომეორებიათ. ორგზის საპატიო მოქალაქეობა მხოლოდ ბატონ ანზორ ერქომაიშვილს ერგო. შეიძლება გამორჩეს და დაავიწყდეს ადამიანს ამბავი თან ახლა მოქმედიმერი 4 წლის წინ ამ თანამდებობაზე სულაც არ ყოფილა. სამაგიეროს კონსტანტინე შარაშენიძე როგორც გურიანიუსმა გაარკვია, იმ კომისიის წევრი იყო, რომელმაც 4 წლის წინ ანზორ ერქომაიშვილისთვის ამ ჯილდოს გადაცემა გადაწყვიტა. თქვენ გენაცვალეთ გურულებო. აი ესე უნდა დავარიგოთ საპატიო მოქალაქეობა, მათ შორის ოზურგეთისა. ბარაკა და ბედნიერი დღეები გურიას და მთლიანად საქართველოს. აბა დავიქოქეთ და დავიწყეთ ბიზნესამბები. გიორგი ქობულიას განცხადებით მთავრობას ბიზნეს სექტორთან შეხვედრები ყოველდღიურ რეჟიმში აქვს. 2018 წლის სექტემბერში შარშანდელი იგივე სექტემბერთან შედარებით საქართველოსდან საქონლის ექსპორტი 17%-ით, ხოლო იმპორტი 3.3 მილიარდით გაიზარდა. ფულადი გზავნილების მოცულობამ კი წინა წლის მაჩვენებელს 5.6 მილიარდით გადააჭარბა. რემიტენსები ცოტა მეცინატრებდა კაცი, მაგრამ მე მგონი მე გადავაჭარბე ახლა პროლოგში. ამიტომ ამისთვის დროა, რომ ამისი უებარი წამალი მხოლოდ ერთი ადამიანია. ის არ არის დავით ქართველიშვილი, ის არ არის დავით ბურდიაშვილი და მით უმეტეს ის არ არის ბექა ჟარაშიძე. ეს ანა ლაპიაშვილია, ქალბატონებო და ბატონებო. ხუხარი აპლოდისმენტები, ის ჩვენთან ერთად არის დილა მშვიდობის ანა. დილა მშვიდობის გიორგი, ხედავ როგორი დამჯერია საერთო, რომ მithumetes არაჩვეულებრივ. რო წარმოიდგინოთ, რა მექანიკაზე ვარ TV პირველში, ეხლა ექტაშიც რო შემოდიოდეს და ეს ხმაურები, ნუ არ ვიცი. მე მაინც იმაზე ვარ, ანა, პაშინიანის გუშინდელ იმაზე. პროტოტიპი ჩამოყალიბდით გიორგი, ამ პაშინიანის ცეკვის ან საქმიანები ვართ? არა, ან ცეკვის სიკრეტებს წელოთ, ან დრამზე ვუკრავთ. კარგი. მეგონი გავკაჩავთ ორთავეს. არც ეგ არის გამორიცხული, ყველაფერი შესაძლებელია. მithumetes ასე საქმიანი დილის ეთერში და მithumetes იმ ფონზე, რომ წინ გველოდება ახლა ბიზნესის სახლები და თან ძალიან საინტერესო. მოკლედ, რამდენიმე წუთში ვიქნებით ეთერში. საქართველოს კონკურენტუნარიანობას კარგავს ეს საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელმა ფადი ასლიმ ეკონომიკის მინისტრთან გიორგი ქობულიასთან შეხვედრის დაწყებამდე გუშინ განაცხადა. ის ამბობს, რომ ქვეყანას წამყვანი ადგილები უჭირავს საერთაშორისო რეიტინგებში, თუმცა ეს ინვესტიციებში არ აისახება. ფადი ასლის თქმით, მთავრობა არასათანადოდ თანამშრომლობს ინვესტორებთან. საერთაშორისო სავაჭრო პალატის ხელმძღვანელი გუშინვე ეკონომიკის მინისტრის პასუხის ადრესატიც გახდა. გიორგი ქობულიამ თქვა, რომ მთავრობას ინვესტორებთან შეხვედრები ყოველდღიურ რეჟიმში აქვს. ქვეყანაში ზოგიერთი მიმართულება კარგად ვითარდება, ზოგიერთი პირიქით. არსებობს ფუნდამენტური პრობლემები, რომლებსაც ყურადღება უნდა მიექცეს. სწორედ ამ პრობლემების გამო ქვეყანაში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების საკმარისი რაოდენობით არ ხორციელდება. ჩვენ ყავს ერთი წევრი, რომელიც არსებული პრობლემების გამო აპირებს საქართველოს ბაზრის დატოვებას და სწორედ მისი პრობლემების განხილვას ვაპირებთ დღევანდელ შეხვედრაზე. ინვესტორები ქვეყანაში ბევრ პრობლემას აწყდებიან, როგორც ლოკალურ პარტნიორებთან, ისე მთავრობასთან. სათანადოდ არ მუშაობს და მათი დახმარება არავის შეუძლია. ისეთი ქვეყნებისგან განსხვავებით, როგორებიც აზერბაიჯანი და უზბეკეთია. ამიტომ სამწუხაროდ საქართველოს კარგავს თავის კონკურენტულ უპირატესობას და ინვესტორები სხვა ქვეყანაში მიდიან. გარდა ამისა, საქართველოში არის ქსენოფობიური განწყობები. ეს ფაქტია. და თუ საქართველოს უნდა ეკონომიკური განვითარება, უნდა გააკეთოს არჩევანი. ჩვენ ვერანაირად ვერ ხედავთ FDI-თან დაკავშირებულ პრობლემებს ჯერჯერობით. ყველანაირი ინვესტორი დღესაც ხვდებოდი ინვესტორებს ჩემთან ოფისში. დღეს შევხვდი 3
კომპანიას იტალიიდან მოსული ადამიანები, ქართული ინვესტორები ვერც ერთი მათგანი ვერ მეუბნება, რომ რაიმე დაბრძოლებას ხედავს დღეს საქართველოში შემოსვლის. საქართველოს სტატისტიკის ეროვნული სამსახურის წინასწარი მონაცემებით 2018 წლის სექტემბერში წინა წელთან შედარებით საქართველოდან საქონლის ექსპორტი 17%, ანუ 44 მილიონი დოლარით, ხოლო იმპორტი 3.3%-ით 23 მილიონი დოლარით გაიზარდა. 2018 წლის სექტემბერშივე საქართველოს საქონლის ექსპორტმა ჯამში 302 მილიონი დოლარი, ხოლო იმპორტმა 711 მილიონი დოლარი შეადგინა. უარყოფითი სავაჭრო ბალანსი 410 მილიონი დოლარია, რაც 2017 წლის სექტემბრის უარყოფით ბალანსზე 21 მილიონი დოლარით ნაკლებია. 9 თვის ჯამში 2018 წლის იანვარ-სექტემბერში ექსპორტი 26%-ით, ხოლო იმპორტი 19%-ით გაიზარდა. სავაჭრო დეფიციტი კი 15%-ით არის გაზრდილი. აგვისტოს საგარეო ვაჭრობის დეტალური მაჩვენებლები ჯამში 19 ოქტომბერს გვეცოდინება. 2018 წლის სექტემბერშივე ქვეყანაში შემოსული ფულადი გზავნილების ნაკადების მოცულობამ 131 მილიონ 300.000 დოლარი შეადგინა, ეს კი 5.6%-ით მეტია წინა წლის ამავე თვის მონაცემთან შედარებით. უცხოეთიდან საქართველოში ფულადი გზავნილების 92.9%, 16 უმსხვილეს დონორ ქვეყანაზე მოდის, საიდანაც ასეთი გზავნილების მოცულობამ სექტემბერში მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. იმავე 16 ქვეყანაზე გასული წლის სექტემბერში მთელი ფულადი გზავნილების 93% მოდიოდა. ქვეყანაში საარსებო მინიმუმი შემცირდა. სექტემბერში საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმი 285 ლარი და 40 თეთრია, რაც წინა თვის მაჩვენებელზე 2 ლარით და 20 თეთრით ნაკლებია. ეს 2018 წელს დაფიქსირებული ყველაზე დაბალი საარსებო მინიმუმია. ყველაზე მაღალი კი მაისში იყო, ის 298 ლარსა და 20 თეთრს შეადგენდა. სექტემბერში საბალანსო ელექტროენერგიის 59% საქართველოს იმპორტით შეივსო. ესკოს მონაცემებით გასულ თვეში ესკოს მეშვეობით შესყიდულმა საბალანსო ელექტროენერგიის რაოდენობამ 238 მილიონ 7.008 კილოვატ-საათი შეადგინა, რაც ამ თვეში ქსელში მთლიანი მიწოდების 24%-ია. საბალანსო ელექტროენერგიის ღირებულება კი ამ შემთხვევაში 27.5 მილიონი ლარია. საბალანსო ელექტროენერგიის მთლიან მოცულობაში ჰიდროელექტროსადგურის წილი 17% იყო, თბოელექტროსადგურის 1, ქარის ელექტროსადგურების 3 და იმპორტის 59%. იმპორტი ძირითადად რუსეთიდან განხორციელდა. საფინანსო მომსახურების საქმიანობით ქვეყანაში 2017 წელს 2369 საწარმოა დაკავებული, რომელთა დეკლარირებულმა შემოსავალმაც 4 მილიარდ 611 მილიონი ლარი შეადგინა. 2017 წელს საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებულთა საშუალო წლიური რაოდენობა 37800 კაცს შეადგენდა, რომელთაგანაც 61.4% ქალი იყო. 2017-ში სადაზღვევო კომპანიების მიერ გამომუშავებულმა პრემიამ 413 მილიონ 100.000 ლარი შეადგინა, საიდანაც 43.4% სამედიცინო დაზღვევაზე მოდის, 17.7% ქონების დაზღვევაზე და 15.5% სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე. აქედან 7% სიცოცხლის დაზღვევაა, ხოლო დანარჩენი, ანუ 16.4% უბედური შემთხვევის და სხვა სახის დაზღვევებზე ნაწილდება. 2017 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ დამდგარი სადაზღვევო ზარალი 251 მილიონი ლარით განისაზღვრა, რომლის 63.8% სამედიცინო დაზღვევაზე მოდის, 17.8% კი სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე. 11.2% ქონების დაზღვევაა, 3.5% სიცოცხლის დაზღვევა, დანარჩენი კი უბედური შემთხვევები და სხვადასხვა. 2017 წელს საქართველოში საფინანსო მომსახურების საქმიანობით მიღებულმა შემოსავალმა 4 მილიარდ 610 მილიონ 900.000 ლარი შეადგინა, აქედან 74% საპროცენტო და მასთან გათანაბრებულ შემოსავლებს განეკუთვნება. რაც შეეხება შრომის ანაზღაურებაზე გაწეულ ხარჯებს, 2017 წელს ხელფასზე სულ 819 მილიონ 900.000 ლარი დაიხარჯა. საფინანსო და სადაზღვევო საქმიანობით დაკავებული საწარმოების სტატისტიკური გამოკვლევის ძირითადი შედეგების შესახებ კი სიუჟეტი ვნახოთ. არაფინანსური კორპორაციების აქტივების მოცულობა 2017 წლის ბოლოსთვის 56.3 მილიარდი ლარი იყო, საიდანაც 8.1% უცხოური ვალუტით იყო გამოსახული.
გასულ წელს მთლიანი აქტივებიდან ფინანსური აქტივების მოცულობა 14.4 მილიარდი ლარი. არაფინანსური კორპორაციების ფასიანი ქაღალდების ღირებულება კი 2.7 მილიარდი ლარი იყო. ფინანსური აქტივების საერთო რაოდენობიდან მოკლევადიანი აქტივების მოცულობა 2.2 მილიარდი, ხოლო ლიკვიდურობის პროცენტი 60.2% იყო. 2017 წლის ბოლოსთვის არაფინანსური კორპორაციების ვალდებულებები 34.5 მილიარდ ლარს გაუტოლდა. მთლიანი ვალდებულებებიდან 8.6 მილიარდი ლარი წარმოადგენს ვალდებულებებს უცხოური ვალუტით. მთლიანი ვალიდან არარეზიდენტების მიმართ 2017 წლის ბოლოსთვის არსებულმა ვალმა კი 6.4 მილიარდი ლარი შეადგინა. ფინანსური წარმოებულობის ღირებულება 81.5 მილიონი ლარით განისაზღვრა, ხოლო კაპიტალისა და რეზერვების მოცულობა 2017 წლის ბოლოსთვის 21.8 მილიარდი ლარი შეადგინა. არაფინანსური კორპორაციების მიერ 2017 წელს გაწეული საპროცენტო ხარჯები 1.5 მილიარდ ლარს შეადგენდა, ხოლო მთლიანმა შემოსავალმა 6 მილიარდ ლარს გადააჭარბა. კატარს კი ქართული თაფლის იმპორტი სურს. საქართველოდან ცოცხალი ცხვრის ხორცის, ჯირის, თაფლის, ხილბოსნეულის ექსპორტის გამარტივება მოჰამედ ბინ აბდულა ალ რუმაიხის და ლევან დავითაშვილის შეხვედრის ერთ-ერთი მთავარი თემა გახდა. გარემოსა და სოფლის მეურნეობის მინისტრმა კატარელ კოლეგას, რომლის პირველი ვიზიტით საქართველოში შედგა, ქვეყნის საინვესტიციო პოტენციალი პირადად გააცნო. კატარის განვითარების და გარემოსდაცვის მინისტრმა კოლეგა ბიზნეს წრეების წარმომადგენლებთან ერთად კატარის რესპუბლიკაში 2019 წლის მარტში გეგმილ გამოფენაზეც მიიწვია. თელავში ყოფილი ინტურისტის შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს. ერთ-ერთი სამშენებლო კომპანიის ინფორმაციით თელავის სავიზიტო ბარათად ქცეულ ნაგებობას არ აფეთქებენ და მას ხელით დაანგრევენ. სპეციალისტების შეფასებით 12 სართულიანი შენობა სეისმურად მდგრადი არ არის. კახეთის ნიუსის ინფორმაციით უფუნქციო დარჩენილი ინტურისტის ადგილას 5 სართულიანი სასტუმროს აშენება იგეგმება. პროექტის მიხედვით კი ახალ სასტუმროში 130 ნომერი განთავსდება. ამასთან დაცული იქნება სასტუმროს შენობის ქვეშ არსებული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსის მქონე ვახვახიშვილების მე-18 საუკუნის მარანი. ახალი სასტუმროს მშენებლობისათვის კი 10-13 მილიონი დოლარის ინვესტიციის განხორციელებაა დაგეგმილი. რუსთავში უფუნქციო დარჩენილი რკინიგზის სადგურის შენობის დემონტაჟი მიმდინარეობს. ობიექტს ახლო მომავალში სავარაუდოდ რკინიგზის სადგურის ფუნქცია აღარ ექნება. ინფორუსთავი იმ მუშებსაც გაესაუბრა, რომლებიც შენობის დემონტაჟს ახორციელებენ და მათი ინფორმაციით რკინიგზის სადგურის ყოფილ შენობაში რესტორანი უნდა განთავსდეს. შენობა წლებია საქართველოს რკინიგზის საკუთრებაშია და გავრცელებული ინფორმაციით ობიექტი ინდოელმა ინვესტორმა შეიძინა. ყვარელში კი UEFA-ს მეორე კატეგორიის საფეხბურთო სტადიონის მშენებლობაა დაგეგმილი. საპროექტო დოკუმენტაციის მომზადების მიზნით ტენდერი გამოცხადდა, რისთვისაც 180,000 ლარია გათვალისწინებული. ამ დოკუმენტაციის მომზადების შემდეგ გაირკვევა, რა დაჯდება 2000 კაცზე გათვლილი დახურულ ტრიბუნიანი სტადიონის მშენებლობა, რომელსაც მუნიციპალური განვითარების ფონდი დააფინანსებს. ობიექტი გასული საუკუნის 80-იან წლებში დაწყებული და დაუსრულებელი სპორტული კომპლექსის ტერიტორიაზე უნდა აშენდეს. UEFA-ს წესების მიხედვით მეორე კატეგორიის სტადიონზე ნებადართული იქნება ეროვნული ჩემპიონატის, ევროლიგის, პლეი-ოფისა და ჩემპიონთა ლიგის პირველი და მეორე ეტაპის მატჩების, ასევე ეროვნული ნაკრების ამხანაგური და ყველა ახალგაზრდული ნაკრებების ოფიციალური მატჩების ჩატარება. აისტი ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი ქონდა საქმიანი დილის დღევანდელ ეთერში, წინ ახლა სავალუტო მიმოხილვა გველოდება. $15 ოქტომბრის ვაჭრობის შედეგად გუშინ საუბრობდით ამაზე დილაში. ჩვენ ნუ დაგვწევთ ამ შემოგივრად, ჩვენ რა შუაში ვართ, უბრალოდ პროგნოზი გამართლა. დოლარი გამყარდა, თითქმის 3 თეთრით გაძვირდა. დღეს დოლარი ლარიცხული 2.66 თეთრზეა, გამყარებულია ევრო. მის შესაძენად 3 ლარი და 9 თეთრი დაგჭირდებათ. ლირა 45 თეთრზეა, ფუნტ სტერლინგის შესაძენად 3 ლარი და 50 თეთრი მოიმარჯვეთ. გადავიდეთ შედარებით სტაბილურ პროგნოზზე, რომელზეც იმედია ჩვენ არ დაგვწევთ ისევ. ეს ამინდის პროგნოზია. გარემოს ეროვნული სააგენტო მოგვაწოდა დღევანდელი ინფორმაციად და მას ჩვენ საარჩევნებრივ პარტნიორებთან ერთად ანალაპიაშვილი გაგაცნობთ.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდის საქართველოში ამიერკავკასიის ჩრდილო-აღმოსავლეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით იქნება განპირობებული. შესაბამისად, დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატებასაც ველოდებით და დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდს. აღმოსავლეთში კი შესაძლოა ზოგან მცირე წვიმა და ნისლი იყოს. აღმოსავლეთის მიმართულების ქარიც იქროლებს და დროგამშვიდობით გაძლიერდება კიდეც. სოხუმში 25 გრადუსი იქნება, ბათუმსა და ქობულეთში 26, ფოთში 27 გრადუსი დაფიქსირდება, ქუთაისში 29 და ზუგდიდში 28, ისევე როგორც ოზურგეთში. ონში 24 გრადუსი იქნება, გორში მხოლოდ 20, ცხინვალში 19 და მარნეულში 19 გრადუსია მოსალოდნელი. რუსთავში ჰაერი 18 გრადუსამდე თბება, ახალციხეში 25 გრადუსი იქნება, ბორჯომში 24, ბაკურიანში 19, ახალქალაქში 18 და სტეფანწმინდაში მაქსიმუმ 15 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში 17 გრადუსია ნავარაუდები. დედაქალაქს რაც შეეხება, თბილისში დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატებას ველით, მცირე წვიმაც არ არის გამორიცხული და აღმოსავლეთის მიმართულების ქარი იქროლებს, მაქსიმალური ტემპერატურა კი 18 გრადუსი იქნება. მადლობა ანას. მოდი გადავხედოთ სამშაბათის საქმიანი დილის ვიდეო ანონსს. იაგო უკვე დავაანონსე, ვიდრე ჩვენთან უკვე გზაში იყო, თუმცა ახლა უკვე საქმიანი დილის კულისებშია. სულ მალე, ამდენიმე წუთში თქვენ გელით უკვე ძალიან საინტერესო საუბარი იაგო ბითარიშვილთან და იგი არ იქნება ჩვენი ერთადერთი სტუმარი დღეს. გადახედეთ ჩვენი საქმიანი დილის ანონსს. 16 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ იაგო ბიტარიშვილი, გოგა მელიქიძე, რევაზ ბაშაკიძე, მარიამ მეკოკიშვილი, ნინი ლონგურაშვილი და მამუკა ჟღენტი. მაიასი და მონიძის სტუმარი გიორგი ჩოგოვაძე იქნება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. იაგო ბითარიშვილის ბიოღვინო კიდევ ერთ ქვეყანას იპყრობს. ჩარდახი ახალი ზელანდიის ბაზარზე უნდა გაიყიდოს. მამაპაპისეულ მარანში დამზადებული ღვინო ამ დროისთვის 11 საექსპორტო ბაზარზე იყიდება, მათ შორის იტალიაში, ინგლისში, ამერიკაში და იაპონიაში. ასე შემოიარა და მოიკიდა 11 ქვეყანაში 2 ჰექტარზე გაშენებული ვენახიდან ქართული ქვევრის ღვინო. ფეხი, ცხელიც და აი ყველაფერი. იაგოს ანგარიშზე ახლა უკვე ლუდის არის, თუმცა ამაზეც და სხვა დანარჩენზეც თავად იაგო ბითარიშვილი მოგვიყვება. ქალბატონებო და ბატონებო, იაგოს ღვინოს დამფუძნებელი იაგო ბითარიშვილია ჩვენი სტუმარი. დილამშვიდობის. ყოველთვის მიხარია ჩვენთან ერთად რომ ხართ. და ვიცი რომ თვალყურს გადავნებთ და არ ჩვენ გაკლებთ ყურადღებას. ნამდვილად. შედეგებიც დიდი მადლობა მისათვის. მნიშვნელოვანი არის და შესამჩნევი. რა სიახლეები გვაქვს იაგო? სიახლეები უკვე ახსენეთ, ასე ვთქვათ, იმ ღვინოსთან დაკავშირებით ჩვენ იმდენ შეზღუდული გვაქვს რაოდენობა ღვინოს, რომ მაინც ახალ ბაზარს, ასე ვთქვათ, აქტიურად აღარ ვეძებდით, თუმცა თუ დავაკვირდებით იმ ქვეყნებს, სადაც ვყიდით ჩვენ ღვინოს, ძირითადად არიან ის ქვეყნები, სადაც ძალიან დიდია მაღალია ღვინის კულტურა. იტალია, ჩვენ იტალიით დავიწყეთ 12 წლის უკან, ხო? და შესაბამისად ახალი ზელანდიაც მოგეხსენებათ ღვინის კარგი წარმოებელია, მაღალი კულტურა ღვინის და დაახლოებით 2 წელია რაც ასე ვთქვათ ჩვენ იმპორტურს უნდა და რომ წაიღო ეს ღვინო, უბრალოდ ეხლა გამოვუნახეთ 2017 წლის მოსავალს აიღებს ალბათ ნოემბერში. ზელანდიაში. და დავიწყოთ ახალ ზელანდიაშიც კი დაემატება. მე მინდა რომ მოყვე, უბრალოდ მოყვე, როგორ ახერხებ ისეთ ბაზრებზე გასვლას, რომელიც ჯამში საკმაოდ წარმოუდგენელი იყო. ეს იმპორტიორის მარიფათია, ვისთან პარტნიორობთ ადგილზე. გარდა იმისა, რომ თქვენ ვიზიტებს ჯერ კიდევ შარშანას ვადევნებდით თვალყურს იგივე ავსტრალიაში, სხვა კონტინენტებზე. პროცესი მინდა იაგო აღწერო, რომელიც იმედია, რომ გადამდები გახდება სხვა მეღვინეებისთვის. კი ბატონო, როგორც წესი, ეს ყველაფრის ერთობლიობა რაც ჩამოთვალეთ გიორგი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა დღევანდელი სოფლიო ღვინის ბაზარი გაჯერებულია ჭარბწარმოებული ღვინით. შესაბამისად
ჩვენ იმას თუ გადავხედავ, ასე ვთქვათ, ამ 12-15 წლიან ისტორიას, ძირითადად ისე ხდებოდა, რომ უფრო იმპორტიორის მხრიდან იყო ინტერესი, ანუ შეიძლება ითქვას, რომ ყველა არც ერთ გამოფენიდან არ გამიყიდია პირდაპირ ღვინო. შეიძლება გამოფენაზე გამეცნო ვინმე იმპორტიორი, მაგრამ ის აუცილებლად ჩამოდიოდა საქართველოში, იმიტომ რომ ეს არის ცოტა ნიშური პროდუქცია, ბუნებრივი ნატურალურ ღვინოზეა საუბარი და იმ ადგილზე უნდა ნახოს ვენახიც, მარანიც, როგორ მუშაობ, რა პრინციპები გაქვს, უფრო ახლოს გააგიცნოს და მხოლოდ ამის შემდეგ ხდება შეთანხმება. ასეთივე იყო ეს ბოლო ახალ ზელანდიასთანაც დაკავშირებით, ავსტრალიაში გავიცანეთ 2 წლის წინ. თუმცა მანამდეც უკვე ჰქონდა კონტაქტი საქართველოსთან ამ ადამიანს და შარშან იყო საქართველოში ჩამოსული და პირადად წუნობდა ჩვენ მარანს. და ალბათ უფრო ეს ყველაზე გავრცელებული ფორმაა ამ პროდუქტთან დაკავშირებით, რომელიც ურთიერთობა ძალიან ბევრს ნიშნავს. ეს არის იმპორტიორი, რომელიც თქვენი ღვინით დაკავებულია სხვადასხვა ქვეყნებში. ციგო თუ ეს ახალი განცნობობა იყო. ჩვენ როგორც წესი ყველა ქვეყანაში სხვადასხვა იმპორტიორი. იმ ქვეყანაში. მაგრამ პირობა გაქვს რომ გაიცნობ მას, ჩამოდი ნახე წარმოება და მერე მოხდა შეთანხმება. და არა ადგილზე არ შეიძლება ითქვას, რომ ორივეს გვაქვს ეს პირობა, იმიტომ რომ მასაც უჭირს ხოლოდ გამოფენიდან სრული ინფორმაციის აღება და მასაც უნდა რომ უფრო ახლოს გაგიცნოს და როგორ მუშაობ და ასე შემდეგ. შენ ახსენე რომ გამოინახა ის ნაწილი, რომელიც შეიძლება ახალ ზელანდიაში გაიგზავნოს, ანუ გაიზარდა წარმოება თუ რაღაცის ჩანაცვლება ხდება. არა, წარმოება დიდათ არ გაზრდილა, ახლა ჩვენ წელიწადს გააჩნია, მოსავალს გააჩნია, იმის მიხედვით ცოტა მეტნაკლებად ხან ცოტა გვაქვს, ხან ცოტათი მეტი გვაქვს, მაგრამ ჩვენ ესევე ვიყავით ამ წლის განმავლობაში ყველგან, წლების განმავლობაში, ანუ ჩვენ თუ რომელიღაცა ქვეყანას გაუგზავნით რაღაც საკმაო რაოდენობით წელს, აი მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში შარშან ძალიან ცოტა გავაგზავნით და წელს უფრო მეც ვაგზავნით, იმიტომ რომ ის არ უნდა ზღაუროთ დანაკლისი რაც შარშან ქონდა. ამიტომ შესაბამისად სიმბოლურად ეს ცოტა მოვაკერით, ასე ვთქვათ, დანარჩენებს, რომ ახალი ბაზარი გაჩენილიყო და მნიშვნელოვანი ჩემის აზრით, იმიტომ რომ მაგალითად ჩემ პირადად ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა თვლი, რომ როდესაც უკრაინაში ერთხელ მოხდა ჩემი ღვინის იმპორტი, ექსპორტი, იმიტომ რომ ძალიან კარგი არაჩვეულებრივი ხალხი იყო იმპორტიორები, უბრალოდ მე ვთვლი, რომ ის ბაზარი არ არის ასეთ ტიპის ღვინისათვის მზად. და აი ესეთი ბაზრები, რომლებიც საკმაოდ კარგად ესმით და არ ჭირდება ასე ვთქვათ იქ დამატებითი ასე ვთქვათ ძალის ხმა, ვისაც რო გააგებინო რა ტიპის ღვინოა, გაცილებით უფრო კომფორტულია. წელს როგორი მოსავალი იყო? წელს კარგი მოსავალი იყო. კარგი მოსავალი იყო, არა მარტო ჩვენთან, მთლიან საქართველოში კარგი, როგორც რაოდენობრივად, ასე ხარისხობრივადაც კარგი მოსავალი იყო. სანამ ღვინის ინდუსტრიის თემაზე გადავალთ, ისე ნამდვილად არ გაგიშვებთ, რომ მაგ თემაზეც არ კითხოთ. სხვა პროდუქტები და იგივე ლუდის თემა, იაგო. ლუდიც ოჯახურ სენტიმენტებს ებმის პირდაპირ, ისიც ლიმიტირებული წარმოების არის, სულ თუ არ ვშთები 500 ბოთლზეა, კი ბატონო. ისიც ექსპორტზე ორიენტირებული, მოკლედ იმდენი ისიც არის, რომ მაგრამ არის არაჩვეულებრივი ანეტა, რომელსაც ახლა თქვენ ეთერში უყურებთ და ესეც იაგო ბითარიშვილის ნახელავია. დიახ, ანუ რატო სხვადასხვა თქვენთან დაანონსდა, ასე ვთქვათ, მანამანჯგალაძის გადაცემაში ეს ჩემი ლუდის წარმოება და რატო გადავწყვეტეთ ზოგადად რამდენიმე мотиваცია იყო ჩემთვის ლუდის წარმოების. პირველი ეს რა თქმა უნდა ოჯახური ტრადიცია, მაგრამ არ იყო ეს მაინც გადამწყვეტი. მეორე, ჩვენ როგორც ნატურალური ღვინის, ბუნებრივი ღვინის წარმოებლები, ჩვენ გვიყვარს ყველაფერი ბუნებრივი. სასმელიც, საჭმელიც და ყველაფერი, ასე ვთქვათ, ესეთი ფილოსოფიის მიმდევრები. შესაბამისად ის ლუდი, რომელიც არა მარტო ჩვენთან ტრადიციულად იწარმოებოდა, იყო აბსოლუტურად ბუნებრივი. მე რაღაც ხშირად მიწევს ხოლმე სიარული, ასე ვთქვათ, სხვა ქვეყნებში და იქაც არის ძალიან ბევრი ბუნებრივი ლუდი, მაგრამ არ შევხედრი ვარ ისეთ ლუდს, არსად, არა მარტო ჩვენთან, იქაც კი, რომელიც იწარმოება ისე როგორც ჩვენთან წინაპრები აწარმოებენ, ანუ ყველაფერს აკეთებდნენ სახლში, ალაოსაც სახლში ამზადებდნენ ჩვენები. ხო? ჩვენთან ახლა ქართული ხორბლისგან და ქერისგან ხდება ალაოს დამზადება. ისინიც კი ყველაზე ჰაი კლასი და ტოპ კლასში რომ შედიან ლუდის წარმოებლები, ბუნებრივი ლუდის წარმოებლები, ისინიც კი ყიდულობენ ალაოს. არა, ცუდი ამაში არაფერი არ არის, უბრალოდ მე მინდოდა ახალი, ასე ვთქვათ, ის შეგვექმნა, რომელიც უკვე იყო ჩვენთან. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს ძალიან რთულია, ძალიან შრომატებადი, იმიტომ რომ იქნება ბევრი. ხო, ამავე დროს მინდოდა შემექმნა პრეცედენტი იმისა, რომ ეს გადამდები ყოფილიყო, იმიტომ რომ
მე ვთვლი რომ კიდევ ძალიან ბევრი ესეთ ბუნებრივი ლუდი უნდა გაჩნდეს ცალკე ლუდის ბარებით თბილისში. სახელობითი, ხო, ან ბუნებრივი, აი ნატურალური კრაფტ ლუდებს რო ეძახიან, უფრო გასაგებად რო ვთქვა, თუმცა ამ ბოლო დროს ეს კრაფტ ლუდიც ცოტა ისეთი გახდა, ცოტა ინდუსტრიალიზაციისკენ წავიდა, მე თუ მკითხავ, მაგრამ აი ესეთ დავარქვათ, აი ესეთი ტრადიციული ლუდიო, ჩვენთვის ტრადიციული. აი ამ მithumetes ამ ხედვის ფონზე რატო გადაწყდა რომ ეს ლუდიც მის თუმეტეს ასეთი მცირე წარმოებით ყოფილიყო საექსპორტო და ანუ თავიდანვე ამაზე როგორ იყო გათვლა და ვინ ინტერესდება ლუდით, ვინ არიან თქვენ შემთხვევაში მთავარი მყიდველები? ვინაიდან ყველაფერი თუნდაც ის შეზღუდული რაოდენობა გაცილებით უფრო კომფორტულად მუშაობს იგივე ექსპორტის თვალსაზრისითაც, იმიტომ რომ მანქანა მაგალითად უკვე იყო შეკვეთები თბილისიდან, მაგრამ მე უბრალოდ დარწმუნებული ვარ, რომ ის 400-500 ბოთლი თუნდაც ერთ-ერთ გარსაც არ ეყოფა და არც რესტორანს წლის განმავლობაში. მაშინ, როდესაც შემიძლია ამ 400-500 ბოთლით რამდენიმე ქვეყანაში გავაგზავნოთ ექსპორტზე და არ ვიცი ახლა აქამდე მომხდარა თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ესეთ ბინებრივი ლუდის ექსპორტი საქართველოსთან ჩემი მომხდარა და ესაც ერთ-ერთი კარგი ნაბიჯი იქნება, იმიტომ რომ მაგალითად ჩემმა სამა მეგობარმა უკვე დაიწყო ესეთ ლუდის წარმოება. აკვა. შეიძლება ითქვას, ხო, ანიშნულობა. ყოველ შემთხვევაში დაიწყო ესე თქვა ეს მოძრაობა ძალიან აქტიურად და მე მგონი რამოდენიმე წელიწადში ძალიან ბევრი ესეთი პროდუქტი, კარგი პროდუქტი გაჩნდება საქართველოში. იდეოლოგიის ფონზე მივხვდი რომ არაპირებთ იყიდოთ ამ შემთხვევაში ის მასალა, რითიც ლუდს ამზადებთ, მაგრამ გაფართოების გეგმები ან წარმოების გაზრდის გეგმები როგორ გამოიყურება ამ შემთხვევაში? შევხედოთ სიტუაციას, იმიტომ რომ ჩვენ ალბათ მაინც ლიმიტირებულ წარმოებად დარჩება ლუდი, იმიტომ ვინაიდან ეს ყველაფერი სახში მზადდება და ძალიან ბევრ შრომას და დროს მოითხოვს. შესაბამისად ჩამოსხმაც თქვენია? კი, ჩამოსხმაც ჩვენ ვაკეთებთ ჩამოსხმას, ესაც განსხვავებული ბოთლში იქნება, შამპანურის ბოთლში იქნება 75 ლიტრიანში. შესაბამისად ბუნებრივი დუღილი მოხდება შეგნით, რომ ეს ბუნებრივი გაზი წარმოიქმნას, არა ხელოვნური. ან თავიდან ბოლომდე მთლიანად არის ასე ვთქვათ ბუნებრივ პროცესებზე დამყარებული პროდუქტი. კარგი. სხვა პროდუქტებს ხომ არ უყრით კიდე საფუძველს, რომელმაც შეიძლება რაღაცა ფერხული გააკეთოს? მესმის ახლა შემოიაგო მანანა არა ვარ სამწუხაროდ მანჯგალაძე რომ ეს ყველაფერი ესე საოცარი ექსკლუზივები გათქვა როგორც ანეტას შემთხვევაში იყო, მაგრამ ეს ხო ერთი არას დაასტაბილურეთ უკვე ეს მიმართულებები და რა გეგმებია? სიმართლე გითხრათ, აი ლუდის შემთხვევაში უკვე 4 წელი ვფიქრობდით ამ 4 წლის წინ პირველად მოვხარშეთ სასწრაფო ლუდი და მას მერე ასე ვთქვათ ძალიან ჩვენ იმპორტერებსაც რომ მოეწონათ მეგობრებსაც იმის მე რომ ფიქრობდით, აი 4 წელი დაგჭირდა რომ გადაგვეწყვიტა დაგვეწყო თუ არა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან პატარა წარმოება გვაქვს ღვინის, ძალიან დიდ და შრომ მატევადი საქმიანობა, ამიტომ არ გვინდოდა დარწმუნებული ყოფილიყავით, რომ შევძლებდით ორივეს. შესაბამისად, ჯერჯერობით რამე ახალი პროდუქციის დამატებას არ ვაპირებთ, გვინდა რომ ეს მიმართულებები მიუხედავად იმისა, რომ განვითარდეს, განვითარებას ვეძახი მე არა გაფართოებას, არამედ განვითარებას, თუნდაც ახალი ბაზრა, მაგალითად ლუდის შემთხვევაში არის კიდე ამის საშუალება, ხო? ღვინის შემთხვევაში უფრო მეტი მუშაობა ხარისხზე და უფრო მეტი საინტერესო ადგილებში საზღვარგარეთ შეტანა ღვინის და ასე შემდეგ. ერთი კითხვაც მიუხედავად მართლაბარაქიანი მოსავლისა 2018 წელს ღვინის ინდუსტრიაში რა გამოწვევებს ხედავ ის რაც რჩება, რაც მნიშვნელოვანია რომ იყოს არ მიყვარს ხოლმე გლეხების თქმა ფერმერებისთვის. მე მგონი ყველაზე მთავარი გამოწვევაა რომ გლეხები დროზე ფერმერები გახდნენ ერთ-ერთი. მაგრამ ხომ არ არის პრობლემა უკვე ნელ-ნელა ხო არ იწევს ისეთ თემაზე როგორც არის ხარისხი. ანუ ბევრი თემა წამოვიდა იმ ზრდასთან ერთად ამ ინდუსტრიის, რაც თამდევი არის და რა იმეზე ხომ არ გსურს რომ კომენტარი გააკეთო. ერთი მხრივ მე მახარებს ის რომ ტენდენცია მიდის რომ ძალიან ბევრი ახალი მარანი ჩდება და ეს არის განვითარების ერთ-ერთი კარგი გზა. მე მოხარული ვიქნები და დარწმუნებული ვარ რომ დაახლოებით 5 წელიწადში განსხვავებული რეგიონები გვექნება, ბევრად საინტერესო რეგიონები, იგივე გურია თუ სამცხე-ჯავახეთი და სხვა.
მაგრამ ამავე დროს ასე ვთქვათ, მაშინებს ის ფაქტორიც, ის სტატისტიკაც, რაც გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ გაიზარდა გაყიდვები და ექსპორტი, თუ დავაკვირდებით ჩვენთვის სასურველ ბაზრებზე, იგივე დასავლეთის ბაზრები, სულ 11% შეადგენს ამ გაყიდვებიდან. ამ ძირითადად არის მაინც ისეთი ბაზრები, როგორც არის ჩინეთი, რუსეთი, პოსტსაბჭოთა სივრცე. რა თქმა უნდა, გაყიდვისთვის და ეკონომიკისთვის ეს სულაც არ არის ცუდი, მაგრამ მომავალი განვითარებისათვის, უფრო სტაბილურობისათვის, ჩვენ გვაქვს ამის ცუდი გამოცდილებებიც. მე მგონია, რომ ეს 11% ცოტა უნდა ავწიოთ იმ დასავლეთის ბაზარზე, რომ უფრო მყარად მოვიკიდოთ ფეხი, იმიტომ რომ მე ესე ვუყურებ, რომ თუ კი მყარად მოვიყოთ კიდევ ფეხს, დანარჩენ ბაზრებზე უფრო ადვილი იქნება ამის გაყიდვა, კიდევ უფრო ადვილი იქნება. რა თქმა უნდა, რთულია, შრომატევადია, მაგრამ მეტი დივერსიფიცირება და მეტი ახალი სტაბილური ბაზა. სტაბილური. იაგო ბითარიშვილი, იაგოს ღვინის დამფუძნებელი, ანეტას დამფუძნებელი, უკვე აწი ესეც წარმოადგენთ მას, გამორიცხულია სხვანაირად რომ მოხდეს. მადლობა მას სტუმრობისთვის. კიდევ ერთი ამბავი გვაქვს იაგოზე ქვევრის ღვინო უნდა გავახსენდეს, ადრე საუბრობ და ქვევრის ღვინოზე მე პირადად ეგრევე იაგო მახსენდება, ვერც ამ თემას ავსდებოდი დღევანდელ ეთერში. Washington Post-მა საქართველოს შესახებ კიდევ ერთი სტატია გამოაქვეყნა, თუმცა ამჯერად განსაკუთრებული ყურადღება ქარვის ღვინოზე შეაჩერა. გავლენიანი გამოცემის ჟურნალისტმა დევიდ მაკინტაიერმა მკითხველს ღვინის დაყენების ტრადიციულ ქართულ მეთოდებზე და განსაკუთრებულობაზე უამბო. რატომ უნდა ვიცოდეთ ქართული ღვინო? ამერიკული გამოცემის მიერ დანახული საქართველო და ქართული ღვინო კი მარიამ ადამიანს შეგვიჯამა სიუჟეტში. ხუთი ღვინო, რომელიც უნდა გასინჯოთ მაშინ, როცა რაიმე განსხვავებულის ხასიათზე ხართ. ასეთი სათაურით აქვეყნებს სტატიას ამერიკული გამოცემა Washington Post და კალიფორნიულ, ესპანურ და ბულგარულ ღვინოებთან ერთად ქართული ქარვის ღვინის შესახებაც საუბრობს. სტატიის ავტორი დეივ მაკინტაიერი აღნიშნავს, რომ ნარინჯისფერი ღვინის ზუსტი განსაზღვრება არ არსებობს, თუმცა ღვინის სამშობლოც წოდებულ ქვეყანაში, საქართველოში, მას ქარვის ღვინოს უწოდებენ, რაც უფრო ზუსტად შეესაბამება ღვინის ფერს. ნარინჯისფერი ღვინო კავკასიის მთებში მდებარე საქართველოსთან ასოცირდება და სავარაუდოდ ისეთივე ძველია, როგორც თავად ღვინო. საქართველო აცხადებს, რომ ის ღვინის სამშობლოა, უახლესი არქეოლოგიური მტკიცებულებებით კი ის 8000 წლით თარიღდება, წერს ავტორი. როგორია ნარინჯისფერი ღვინო, მისი დასახელებაც კი სადავოა. ქართველი მეღვინეები მას ქარვის ღვინოს უწოდებენ, რაც უფრო ზუსტად შეესაბამება ღვინის ფერს. როგორც არ უნდა ვუწოდოთ მას ნარინჯისფერი თუ ქარვის, ის თეთრი ღვინოა, აცხადებს დეივი და მკითხველს ქარვისფერი ღვინის დაყენების ტექნოლოგიას უხსნის. წითელი ღვინის დაყენების ტექნოლოგიის მსგავსად ქარვისფერი ღვინოც ფერმენტაციის პროცესს დაჭყლეტვის შემდეგ ყურძნის მარცვალზე შენარჩუნებული კანით გადის, რაც ღვინოს ქარვისფერ შეფერილობას აძლევს. ღვინის დაყენების ტრადიციული ქართული მეთოდი რამდენიმე თვის განმავლობაში მის ქვევრში, მიწაში ჩაფლულ თიხის ჭურჭელში დაძველებას გულისხმობს, მკითხველობთ სტატიაში. დეივ მაკინტაიერს სტატიაში ამერიკას საქართველოს ბიზნეს საბჭოს პრეზიდენტის მამუკა წერეთლის ციტატა მოჰყავს, რომელშიც ნათქვამია, რომ ქარვის ღვინო ხელს უწყობს საკვების გადამუშავებას და მნიშვნელოვან როლს ასრულებს საქართველოს სტუმართმოყვარე რეპუტაციის შექმნაში. ბიზნესამბუდსმენის შეფასებით ეროვნული ბანკის რეგულაციებმა შესაძლოა ბიზნეს აქტივობა შეამციროს. დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტში ბიუჯეტის პირველადმა ვარიანტმა მხარდაჭერა ვერ მიიღო. საზღვაო მომსახურებისა და სატრანსპორტო კომპანიის ტრანსლოჯისტიკის დირექტორის განცხადებით კი საქართველოდან შეუფუთავი სახის წყლის ექსპორტი შეუძლებელია. ბიზნესი ახლები დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ეროვნული ბანკის რეგულაციებმა შესაძლოა ბიზნეს აქტივობა შეამციროს. ეს ბიზნესამბუდსმენმა ირაკლი ლექვინაძემ თქვა. ის აღნიშნავს, რომ საფინანსო სექტორის რეგულაციებმა ზედმეტად მკაცრი ფორმა მიიღო. შეგახსენებთ, რომ მიმდინარე წლის 1 ნოემბრიდან ძალაში ახალი რეგულაციები შედის ბანკების შემდეგ შემოსავლის დადასტურების გარეშე სესხის გაცემა მიკროსაფინანსო სექტორსაც აეკრძალება. დგინდება ზღვარიც შემოსავლის რა ოდენობა შეიძლება იყოს მიმართული სესხების მომსახურებისათვის.
გავლენა მოახდინა მაგრამ ბაზარზე. აღნიშნული რეგულაციები არის ზედმეტად კაცრი და ეს მნიშვნელოვნად უზღუდავს იმ პირთა წრეს, ვინც შეიძლება ისარგებლოს საფინანსო ინსტიტუტებიდან იმ რესურსით, რომელიც საჭიროა სხვადასხვა პროდუქტების თუ სერვისების შესაძენად. ამიტომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს რეგულაციები შეეხება არა მხოლოდ ერთ სექტორს და ერთი სექტორის პრობლემა ვერ იქნება, ეს არის იქნება გარკვეული გავლენის მომხდენი ბიზნესის სხვა სექტორებზეც და საბოლოო ჯამში ამან შეგვიძლია ბიზნეს აქტივობის შემცირებამდეც მიგვიყვანოს. რეკლამის შესახებ კანონში შესატანით ცვლილებების სარეკლამო ბაზარს დააზარალებს. ეს კიდევ ერთი განცხადება ირაკლი ლექვინაძისგან, რომელიც მან BMG-სთან გააკეთა. მისი შეფასებით ცვლილებები, რომელიც აზარტული თამაშების რეკლამირებას კრძალავს, ვერ შეამცირებს აზარტულ თამაშებში ჩართულ ადამიანებს. თამაშო ინდუსტრია არის ერთ-ერთი უმსხვილესი დამკვეთი ზოგადად, მაგალითად კარე რეკლამის ნაწილში დაახლოებით 45%-ს აღწევს პორტფელში სათამაშო ბიზნესიდან მოზიდული რეკლამის მაჩვენებლები. გონია რომ ეს იქნება საკმაოდ მნიშვნელოვანი ზეგავლენის მომხდენი და ნეგატიური ზეგავლენის მომხდენი პირველ რიგში რა თქმა უნდა სარეკლამო კომპანიებზე და შედეგი მეორეს მხრივ რომ ამ რეკლამის აკრძალვით მივიღოთ ჩვენ მნიშვნელოვანი შემცირება იმ ადამიანების ვიზაც შეიძლება თუნდაც იყოს დაკავებული აზარტული თამაშებით, აქ ჩვენ გვაქვს ნაკლები არგუმენტი იმასთან დაკავშირებით, რომ ამან შეიძლება მნიშვნელოვანი შემცირება გამოიწვიოს. დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის წევრებმა გასულ კვირას მათივე განხილულ ბიუჯეტს კენჭი გუშინ უყარეს. კომიტეტის მხარდაჭერა დოკუმენტმა ვერ მიიღო. ამის მიზეზი კი საპარლამენტო უმრავლესობის წევრის რევაზ არველაძის შენიშვნები გახდა. პირველ რიგში არველაძე მომავალ წელს პენსიის არა 20 ლარით, არამედ უფრო მეტით გაზრდას ითხოვს. გარდა ამისა, მას რამდენიმე ენერგეტიკული პროექტისათვის თანხის მომავალ წელს გათვალისწინება არაგონივრულად მიაჩნია. არასწორად იყო ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში ჩადებული ზრდა ესე იგი შრომის ანაზღაურებისა კონკრეტულად შინაგან საქმეთა სამინისტროსი სადაც პერსონალის რაოდენობა არ იცვლება და შრომის ანაზღაურება იზრდება 58 მილიონით. Ну, მაშინ ფინანსთა სამინისტრო მიმითი განვარტა, რომ მინისტრი დაპირდაო, რომ პოლიციელებს გაუზეთ ხელბა. ასე დავპირდით ჩვენ მასწავლებლებს, ასე დავპირდით ჩვენ იგივე შეზღუდული შესაძლებლობის მქონეებს, ასე დავპირდით პენსიონერებს, მაგრამ რატომაც გამოვიდა, რომ ერთი მინისტრის ხვებს მოერიანი. მესამე მიზეზი კიდე ის გახლდათ, რომ ჩადებული არის ინფრასტრუქტურის განვითარების მასში ენერგეტიკული ობიექტები, რომლების მშენებლობის აუცილებლობა 2019 წელს ნამდვილად არ ადგას. არველაძის ამ შენიშვნების გამო კომიტეტს ბიუჯეტის მხარდაჭერისთვის მხოლოდ ერთი ხმა დააკლდა. მის შენიშვნებს იზიარებენ სხვა დეპუტატებიც, მაგრამ როგორც ფინანსთა მინისტრის მოადგილე განმარტავს, ამის რესურსი მომავალ წელს არ არის. ეს თემა პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის განხილვის საგანიც გახდა. მომავალ წელს პენსიაში გახსენებთ, რომ 20 ლარით იზრდება მხოლოდ ასაკით პენსიონერების და მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებისათვის. 20 ლარი, რომელიც ჩადებული არის ბიუჯეტში ვერანაირად ვერ აკომპენსირებს იმ ნუ ესე ვთქვათ დევალვაციას ლარისას რომელიც აი ამ პერიოდში მოხდა 20 ლარით პენსიის ზრდა ასაკობრივი და პირველი ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პენსიონერებისათვის არის არასაკმარისი ინფასების მატების ფონზე, რაც ქვეყანაში მქონდა და ეს 20 ლარი უკვე შეჭმული აქვს ინფლაციას. მაგრამ ამ 20 ლარითაც არ უზრდის ქართული ოცნება მეორე ჯგუფის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე დაახლოებით 80,000 ადამიანს პენსიას. ჩვენს ხარს დაუჭერთ იმას, რომ რაც შეიძლება მეტი იყოს ეს მატება, იმიტომ 20 ლარზე არის საუბარი 2019 წელს და კიდე 20 ლარზე 2020 წელს, ამის 40 ლარიან მატებაზე, რაც საკმარისი რა თქმა უნდა არ არის. და არც დაგროვით პენსიის რეფორმა რომელიც მივიღეთ, ის მომავალი თავის პენსიონერებისათვის არის. რაც წარმოქმნილია იმაზე მეტიც დის რესურსი არ არის, ვინაიდან და 20 ლარის და სჭირდება 200 მილიონი ლარი. შესაბამისად დამატებით ამისი რესურსი სამწუხაროდ 2019 წელს არ არის. 2020 წლიდან დაგეგმილია კიდე დამატებით 20 ლარის და რასაც 2018 წელთან შედარებით ჯამში 400 მილიონი ლარის რესურსი ხმარდება. პარლამენტის წევრებმა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ეფექტიანობაზეც იმსჯელეს. დეპუტატი ზურაბ ჭიაბერაშვილი მედიკამენტების ხელმისაწვდომობის კომპონენტის ამ პროგრამაში გათვალისწინებას ითხოვს, თუმცა აღნიშნავს იმასაც, რომ ეს ნაბიჯი საკმარისი ვერ იქნება, რადგან თავად საყოველთაო ჯანდაცვის სისტემა უნდა შეიცვალოს. მოსაზრებებს საპარლამენტო უმრავლესობიდან ნაკაკი ზოიძემ უპასუხა. ჯანდაცვის სფეროში ყველაზე დიდი ტვირთი ჩვენი მოქალაქეებისთვის არის მედიკამენტის ხარჯი და ვიდრე
ბაზისური, ესენციური მედიკამენტები არ მოხვდება საყოველთაო ჯანდაცვაში, ისე სახელმწიფო ამ ტვირთს მოქალაქეებს ვერ შეუმსუბუქებს. ის კიდევ უფრო უნდა გახდეს ერთის მხრივ მიზნობრივი და ადმინისტრირება სამინისტროდან უნდა გადავიდეს სადაზღვევო კომპანიების ხელში და ის იქნება გაცილებით ადამიანზე ორიენტირებული და მორგებული და ხარჯთეფექტური. მოდიფიცირება რა თქმა უნდა საჭიროა, ეს რეფორმები არის კონკრეტული დაგეგმილი პირველ ჯანდაცვის რეფორმა, დაფინანსების მეთოდების ცვლილება, ეგრეთ წოდებული დიაგნოზთა შეჭიდილი ჯგუფების დაფინანსების მეთოდის შემოღება და გლობალური ბიუჯეტის ყველა ამ რეფორმებში ჭირდება თანხა და სწორედ ამიტომ მოვითხოვეთ, რომ დამატებით თანხები იყოს გამოყოფილი ნაცვლად 754 მილიონისა, რომელიც დღეს არის გამოყოფილი საყოველთაო ჯანდაცვაზე. იქიდან გამომდინარე, რომ მთავრობის მიზანი ინკლუზიური პოლიტიკის გატარება, რაც ქვეყანაში დაგროვილი დოვლათის თანაბარ გათვალისწინებას გულისხმობს, რა თქმა უნდა, BMG დაინტერესდა რა გეგმები აქვს მომავალი წლისათვის მთავრობას დაანონსებული საკრედიტო საგარანტიო ფონდის შექმნისთვის, რაც შედარებით მაღალრისკიანი ბიზნეს პროექტების დამხმარედ უნდა იქცეს. პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარის ამასთან დაკავშირებითაც აქვს შენიშვნები. ჩემი ძირითადი შენიშვნა ბიუჯეტის მიმართ არის, როგორ ვხედავთ ჩვენ ინკლუზიურობის განხორციელების ინსტრუმენტებს არსებულ ბიუჯეტში. რატომ არ არის ასახული თანხები იმ საგარანტიო საკრედიტო ფონდისათვის, რომელზეც ჩვენ საუბრობდით წინა წელს, მაშინ მოხდა მინისტრის ცვლილება, მე ახალ მინისტრთან მახსოვს, რომ ვისაუბრე ამაზე, არ მქონია დეტალური შეხვედრა, მაგრამ ეს შესაძლოა ჩემგან იყოს კატეგორიული მოთხოვნა. საგარანტიო ფონდის ნაწილი მუშავდება ჩვენს პარტნიორებთან ერთად, მათ შორის ევროკავშირის წარმომადგენლებთან ერთად და შესაბამისად საბოლოო ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტში დიდი ალბათობით აწარმოებს საქართველოს ფარგლებში მოხდება ამ პროგრამის მოდიფიცირება და უფრო საგარანტიო ფონდის სახით ჩამოყალიბება. თანხა ჯერ რაც არის დათვალისწინებული, ამ თანხის ცვლილებას არ ვაპირებთ. ეს არის დაახლოებით 40 მილიონი, 39 მილიონი. საქართველოდან შეუფუთავის სახით წყლის ექსპორტი შეუძლებელია, ეს BMG-სთან ბიზნეს ანალიტიკოსმა საზღვაო მომსახურებისა და სატრანსპორტო კომპანიის ტრანსლოჯისტიკის დირექტორმა ჯაბრათ ჰარიმანიშვილმა თქვა. მისი განმარტებით იმისთვის, რომ კომპანიამ საქართველოდან სასმელი წყალი ტანკერებით გაიტანოს, ქვეყანას შესაბამისი კანონმდებლობა უბრალოდ არ გააჩნია. წყლის ექსპორტის ხელშეწყობის მიზნით კანონმდებლობის დახვეწის ინიციატივით ვაპირებთ მივმართოთ ეკონომიკის და სოფლის მეურნეობის სამინისტროს. კოორდინირების მხრივ კი დამატებით მივმართავთ ბიზნეს ომბუდსმენს, რომ უმოკლეს ვადაში საკითხის შესწავლა მოხდეს და შესაბამისი კანონმდებლობის და პროცედურების შემუშავება, ამბობს ჰარიმანიშვილი. თბოსადგურ გარდაბანი 2-ის მშენებლობაზე დასაქმებულმა მუშებმა გაფიცვა შეწყვიტეს. მათი განცხადებით, თბოსადგურის მშენებლობის მწარმოებელი ჩინური კომპანიის ხელმძღვანელობა მათი მოთხოვნების შესრულებაზე დათანხმდა და სამუშაო ადგილებს უკვე დღეიდან დაუბრუნდებიან. შეგახსენებთ, რომ თბოსადგური გარდაბანი 2-ის მშენებლობაზე დასაქმებულები 2 ოქტომბერს გაიფიცნენ. დასაქმებულები სამუშაო პირობების გაუმჯობესებასა და ხელფასების ზრდას მოითხოვდნენ. გაფიცვის გამო კი 4 დღის განმავლობაში მშენებლობის პროცესი ნაწილობრივ პარალიზებული იყო. ადგილზე მხოლოდ ჩინეთიდან ჩამოყვანილი თანამშრომლები მუშაობდნენ. ახლა კი რაჭაში ვინაცვლებთ, სადაც ერთ-ერთ პატარა სოფელში სადმელში ამზაფხულს ახალი სასტუმრო სახლი კარსე გაიხსნა, რომელიც სტუმრებს სრული დატვირთვით იღებს. ვენახებში ჩაფლულ სასტუმროს ანუკა ჯოხაძე ამ უქმეებზე პროფესიონალური კამერის გარეშე და ოპერატორის გარეშე სტუმრობდა, თუმცა მაინც მოახერხა მენეჯმენტთან გასაუბრება და შესაბამისად რეპორტაჟიც მოგვიმზადა. რა სამომავლო გეგმები აქვს სასტუმრო კარსეს, ამასთან დაკავშირებით სწორედ მისი სიუჟეტიდან შევიტყობთ. გიორგობის თვე ჯერ არ დამდგარა, თუმცა რაჭაში ჩასული სტუმრებისთვის შემოდგომის ფერები რთული შესამჩნევი ნამდვილად არ არის. ხედები რაჭული ლობიანი და ხვანჭკარა დარწმუნებული ვარ, ეს ყველაფერი ყველა იმ ადამიანისთვის უკვე ცნობილია, ვინც რაჭაში ერთხელ მაინც ყოფილა. ეხლა ჩვენ მოვყოფებით რაჭის ერთ-ერთ პატარა სოფელს სადმელში, სადაც ჩვენი მასპინძელი სასტუმრო კარსე იქნება. ამბროლაურიდან სულ რაღაც 10 წუთის გზაზე ვენახებში ჩაფლულ სასტუმრო კარსეს შეხვდებით, სადაც მოხვედრისთანავე რაჭული ღვინის ხვანჭკარის სურნელი იგრძნობა, რომელთანაც იქ შექმნილი მყუდრო გარემო სრულ თანხვედრაშია. კარსე ერთგვარი კარიბჭია, რომლის კარიც ყოველი სტუმრისთვის ყოველთვის ღიაა. ჩამოდექი განი დაშიბიჯო. კარსე არის მოხარჭული სიტყვა.
და ნიშნავს კარებჭეს, კარს და რეალურად ჩვენ ის დავარქვით, იმიტომ რომ გვინდა რომ ვიყოთ კარი რაჭულ სამყაროში, ანუ რაჭული ტურისტი ვითარდება, მაგრამ ჯერ ძალიან ცოტა სასტუმრო არის, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს. ჩვენ გარშემო ძალიან ცოტა სასტუმროებია და ჩვენ ვცდილობთ რომ ვიყოთ ერთ-ერთი პირველი, რომელიც კარს გაუგებს რეალურად ჩვენ სტუმრებს რაჭულ სამყაროში. თავარი მიზანი რაჭის ტურისტული პოტენციალის წინ წამოწევაა, გვყვება სასტუმროს მმართველი თინა ენუკიძე. ამ ეტაპზე კარსეს 10 ნომერი აქვს. სტუმრებისთვის ხშირად მასტერკლასებით სტარტდება, რომელიც რაჭული ტრადიციული სამზარეულოს პოპულარიზაციას ემსახურება. არა დიდი იმედი გვაქვს, რომ რაჭული ტურიზმი თვითონ გავითარდება და უფრო მეტი საინტერესო ობიექტი შეიქმნება, რასაც ტურისტი დაინტერესდება და ჩვენც უფრო გავფართოვდებით და უფრო მეტ ტურისტს მივიღებთ. ქართველ ვიზიტორებთან ერთად კარსე ტურისტებშიც დიდი პოპულარობით სარგებლობს, რომელთაც განსაკუთრებით სადმილში წარმოებული ღვინო და ბუნება იზიდავს. შეიძლება ითქვას, რომ ეს სასტუმრო ერთ-ერთი ღირსეული სასტუმროა, ძალიან მკვდრო ნომრებით და ატმოსფეროთი, რომელიც ამ კარსეს ტერიტორიაზე ყოველ საღამოს იქმნება. განსაკუთრებით კი მაშინ, როდესაც კოცოთამს ხვდებით და რაჭულ ღვინოს ვაგემოვნებთ. სასტუმროს განვითარების გეგმები ვრცელია. სულ ცოტა ხანში სადმილში ღვინის ქარხანაც აშენდება, სადაც კარსეში მოყვანილ ყურძნის ღვინოს უკვე ბრენდის სახელი ექნება. იგეგმება გაფართოებაც და ტურისტებისთვის რაჭული ღვინის ტურების შეთავაზებაც. მე ამას კომენტარის გარეშე ვერ ჩავატარებ. გარდა იმისა, რომ ყოველთვის ამაყივარ, ჩემი არაჩვეულებრივი ანუკა ჯოხაძეთი მიხარია, რომ BMG ნელ-ნელა სრულად გადადის ასე ვთქვათ, მათ შორის თვით წარმოებაზე, სიუჟეტებისა, რასაც ქვია უკვე სრულად ადაპტაცია ტელეფონებზე და მაღალი ხარისხის ხელსაწყოებზე. აღარ გჭირდება ბატონო კამერები. ეხლა ალბათ ერთი 5 ოპერატორი BMG-ში ძიმედღეში ჩავარდებოდა, მაგრამ ეს მშვენიერი ამბავი მოგვიწყო. მადლობა მინდა უთხრა და წარმატებები უსურვო ამ სასტუმროს არაჩვეულებრივ მესვეურებს, ენუკიძეების არაჩვეულებრივ ოჯახს და წარმატებები მათ. კიდევ ერთხელ მადლობა ანუკას, რომელსაც სულ მალე კიდევ ერთხელ ვიხილავთ. მსოფლიო თანხმდება სხვათა შორის ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი როლი და ფუნქცია. ძალიან ბევრი მიმართულებით ეს არ არის მხოლოდ мотиваცია, მათ შორის სტარტაპებსაც ეკისრებათ. ხშირად ამბობენ, რომ ისინი დღევანდელ ეკონომიკასაც ქმნიან. სწორედ მარიამ ადამიანს და ანუკა ჯოხაძის წყვილმა მოგიმზადათ და მოგიყვებიან იმ სტარტაპების შესახებ, რომელთა საბაზრო ღირებულება ბოლო მონაცემებით უკვე 10 მილიარდ ამერიკულ დოლარს აჭარბებს. მარიამ, ანუკი, დილა მშვიდობის. როგორც ყოველთვის წინვალედ გამოიყურებით, ეს უკვე საკმარისზე მეტი წინაპირობაა საიმისოთ, რომ ამ სტარტაპებზე გადმოგცეთ რაღაცა არაჩვეულებრივი ისტორია. გისმენთ ყურადღებით. დილამშვიდობის და გიორგი კიდევ ერთხელ სტარტაპებზე საუბრისას მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ მართალია ჯეკმა და მისი უკვე შემდგარი და წარმატებული კომპანია ალიბაბა ყველასათვის ნაცნობია, თუმცა არანაკლები პოპულარობით სარგებლობს მისი შვილობილი სტარტაპი ANT Financial-ი, რომლის საბაზრო კაპიტალიზაცია 100 მილიარდი ამერიკული დოლარია. სტარტაპის წარმატების უმთავრეს მიზეზად ჩინეთის ბაზარზე პოზიციონირებას ახალდება საბაზრო წილით კომპანია ისეთ ბანკებს უსწრებს, როგორებიცაა მაგალითად Goldman Sachs-ი და Morgan Stanley. რეიტინგში მეორე ადგილს კი ისევ ჩინური 15 მილიარდი ამერიკული დოლარის ღირებულების ტექნოლოგიური კომპანია ByteDance იკავებს, რომელიც სხვადასხვა მედია პლატფორმებს აერთიანებს, ხოლო 5 წლიანი მოღვაწეობის პერიოდში სტარტაპის მომხმარებელთა რაოდენობა დღის განმავლობაში 120 მილიონ ადამიანამდე გაიზარდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში კი ნომერ პირველ სტარტაპ კომპანიად Uber-ი სახელდება. კომპანია ტაქსის ონლაინ გამოძახების სფეროში პიონერია და მიუხედავად მაღალი კონკურენციისა ლიდერის სტატუსს დღემდე ინარჩუნებს. სტარტაპის საბაზრო კაპიტალიზაცია 62 მილიარდი ამერიკული დოლარია. Uber-ს რეიტინგში კი 56 მილიარდი საბაზრო ღირებულებით სატრანსპორტო მომსახურების კომპანია დიდი ჩუსინგი მოსდევს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ კომპანიის მომსახურები დაახლოებით 450 მილიონი მომხმარებელი სარგებლობს. როგორც ექსპერტები ამბობენ, კომპანიის მთავარი კონკურენტი სწორედ Uber-ია, რომელმაც შესაძლოა ჩინურ სტარტაპს სხვადასხვა ქვეყნების ბაზრების დატოვებისკენაც უპიწყოს. წარმატებულ სტარტაპთა ათეულში ალიბაბას კიდევ ერთი შვილობილი კომპანია დასახელდა. Alibaba Cloud-ი ბიზნეს კომპანიებს მონაცემთა გადამუშავებისა და შენახვის
მომსახურებას თავაზობს, თუმცა სტარტაპი ჯერჯერობით ლოკალურია და მთელი მსოფლიოს მასშტაბით გაფართოების პერსპექტივებზე მუშაობენ. რაც შეეხება მის ღირებულებას, ამ დროისთვის უსო 19 მილიარდ ამერიკულ დოლარს უტოლდება. მას კი სულ რაღაც მილიარდით ჩამორჩება განთავსების ონლაინ პლატფორმა Airbnb, რომელიც პერმანენტულად მუშაობს განვითარებაზე და ინოვაციების დანერგვაზე. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ სტარტაპი პოპულარულია საქართველოშიც და ბინების გაქერავების საერთაშორისო საიტზე საქართველოდან რეგისტრაცია დაახლოებით 40%-ით არის გაზრდილი. გარდა ამისა, Airbnb-ის მეპატრონეები ბიზნესის გაფართოების ფარგლებში საკუთარი ავიაკომპანიის დაფუძნებასაც განიხილავენ და სამომავლოდ კლიენტებისათვის ყველა ტურისტული მომსახურების გაწევაზე ფიქრობენ. კიდევ ერთ ჩინურ სტარტაპ კომპანიაზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას, რომლის ცნობადობაც ჩინეთის ბაზარს არ ცდება. მზა საკვების მიწოდება, პარკინგზე ავტომობილის გარეცხვა, სხვადასხვა აქციები და ფასდაკლებები. კინოსა და თეატრის ბილეთებზე. ეს ის მომსახურებებია, რომელსაც სტარტაპი მეითუან დიმპინგი გვთავაზობს. კომპანიის საბაზრო კაპიტალიზაცია 30 მილიარდი ამერიკული დოლარია, გარდა ამისა რეიტინგში ასევე მუსიკალური სტარტაპიც მოხვდა სახელწოდებით Tencent Music-ი, რომლის საბაზრო ღირებულება 30 მილიარდი ამერიკული დოლარია. აქვე დავამატებ, რომ კომპანია გეგმავს ნიუ-იორკის საფონდო ბირჟაზე აქციების განთავსებასაც. რიგით მე-9 პოზიციას კოსმოსური რაკეტების მწარმოებელი ამერიკული კომპანია SpaceX-ი იკავებს. კომპანია 2002 წელს ილონ მასკმა დაარსა და მისი მიზანია კოსმოსური ფრენების მკვეთრი გაიაფება, რაც კაცობრიობას მარსის კოლონიზაციის საშუალებას მისცემს. ფასის მკვეთრი შემცირება ძირითადად უნდა მოხდეს რაკეტების მრავალჯერადი გამოყენების შედეგად. SpaceX-მა უკვე მოახერხა რაკეტის პირველი საფეხურის დედამიწაზე დაბრუნება და რბილად დასმა, ხოლო მისი დამფუძნებლის ირგვლივ ქრონიკული სკანდალების მიუხედავად ის მაინც ერთ-ერთ ყველაზე ძვირადღირებულ კომპანიად რჩება ბაზარზე. და ბოლოს ათეულს 20 მილიარდი ამერიკული დოლარის საბაზრო კაპიტალიზაციით Flipkart-ი იკავებს. ინდოელი პროგრამისტებით დაკომპლექტებული ელექტრონული კომერციის პლატფორმა 2007 წელს დაფუძნდა და ინდური ბაზრის დაახლოებით მესამედს აკონტროლებს. მიმდინარე წლის აგვისტოში კი კომპანია Walmart-მა შეიძინა. აქვე რახან სამთავემ ამერიკის შეერთებული შტატები ვახსენეთ დასაწყისშიც, მისმა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა ფედერალური სარეზერვო სისტემა FED კიდევ ერთხელ და საკმაოდ მწვავედაც გააკრიტიკა. მას კონტროლიდანაც გასული უწოდა, ესე პირდაპირ. პრეზიდენტის გაღიზიანება ამჯერად გაზრდილმა საპროცენტო განაკვეთმა კვლავ გამოიწვია. სარეზერვო ფონდის რეაქცია ვიცი, მაგრამ ჰქონდა თუ არა ტრამპის სიტყვას გავლენა ბირჟებზე. ამას უკვე გალტენდაგარტის სათაო ოფისიდან გოგა მელიქიძე გვეტყვის, მით უმეტეს იმის ფონზე, რომ გასული კვირის ძირითადი ინდექსები უკლებლივ ყველა კლების ტენდენციით იყო, გარდა ერთისა. წარმოუდგენელი ამბავი იყო, ოქრო გაიზარდა, ხო და ჩემი ოქრო ჩემთან, გოგა მელიქიძე, საბროკერო მიმართულების ხელმძღვანელი, გალტენდაგარტის სათაო ოფისიდან აგერ გვერდება და ეხლავე გეტყვით ყველაფერს სხარტად და ისე როგორც საჭიროა უმაღლესი დონის ანალიტიკით. გოგა, წარმატებული ეთერი. დილამშვიდობისა გიორგი, მივესალმები ტელემაყურებელს. საინტერესო კვირა გქონდა, გასული კვირა, იმიტომ რომ შეიძლება ითქვას, რომ მესამე კორექცია თუ შაბათს კორექცია ეწოდოს დავინახეთ ბაზრებზე მიმდინარე წლის მანძილზე. 4 შაბათს დაიწყო ესე ვთქვათ გაყიდვების გაზრდილი მოცულობები ბაზარზე და 4 შაბათს და 5 შაბათს გაგრძელდა. მნიშვნელოვნად დავარდა ყველა მსოფლიოში ყველა ესე ვთქვათ ინდექსი და ამერიკაში საკმაოდ ვთქვათ კარგად დავარდა Dow Jones-ი, მნიშვნელოვნად დავარდა S&P 500-ი, შედარებით ნაკლებად დავარდა Nasdaq-ი და გულისხმობს სადღაც Dow Jones და S&P დავარდნენ 4.5%-ით, Nasdaq-ი დავარდა სადღაც 3.5%-ით, ანუ უფრო ნაკლებად ვიდრე მსხვილი ინდექსები, უფრო ინდუსტრიული ინდექსები, და ვიცით Nasdaq-ში უფრო მეტად ტექნოლოგიური კომპანიები შედიან. წლის დასაწყისიდან დღემდე თუ წლის მანძილზე შევხედავთ ამ ინდექსებს, ამერიკული საფონდო ინდექსები ისევ ინარჩუნებენ ზრდას. ანუ სადღაც 4-5%-იანის დას ისევ აჩვენებენ და ჩვენ ევროპაზე გადავალთ, ევროპაზე როცა ვისაუბრებ, იქ აღნიშნავ, რომ ევროპის შემთხვევაში ეს წლის თვალსაზრისით ინდექსები მნიშვნელოვან, ესე ვთქვათ, უარყოფით ზრდაში გადავიდნენ. ამერიკასო დაუბრუნდეთ ისევ, თავარი კითხვა რამ განაპირობა ესეთი ვარდნა, ანუ რა იყო კონკრეტული მიზეზი. კონკრეტული მიზეზის თქმა შედარებით რთულია, უნდა შევხედოთ გარკვეულ გარემოებებს, რაც მიმდინარე ტენდენციებს, რაც ბაზრებზე გვაქვს, მსოფლიოს კაპიტალის ბაზრებზე
ბაზრებზე. პირველი მნიშვნელოვანი ტენდენცია არის გიორგი რაც ჩვენ აღნიშნა, ეს არის საპროცენტო განაკვეთების და სოფლიოში საპროცენტო განაკვეთები, ანუ ფედმა გაზარდა საპროცენტო განაკვეთი და ჩანიშნულია და მოლოდინია, რომ იგი კიდე გაიზრდება რამოდენიმეჯერ. ერთხელ საშუალო, ანუ ერთი მონეტარული პოლიტიკაა ჩანიშნული მიმდინარე წლის მანძილზე, 4 ესე ვთქვათ მონეტარული პოლიტიკის ხდომა 2019 წლის მანძილზე, მოსალოდნელია, რომ კიდე გაიზრდება საპროცენტო განაკვეთი. ამავდროულად აღსანიშნავია დაძაბული სავაჭრო რეჟიმი იაპონიასა, ჩინეთსა და ამერიკას შორის, ეს ბუნებრივია აწვება მსოფლიო ეკონომიკის დებს, ასევე გასათვალისწინებელია ისეთი გარემოებები, როგორიც არის ყველაზე გრძელი და ხანგრძლივი, ესე ვთქვათ, მზარდი ბაზარი, რაც რეალურად მსოფლიოს კაპიტალიზმის ისტორიაში ყოფილა, ბოლო 10 წლის განმავლობაში ესეთი გრძელი გამოიყენა ინგლისურ ტერმინს bull market-ი, ანუ მზარდი ბაზარი ისტორიას არ ახსოვს, ესაც ბუნებრივია გარკვეულ სიფრთხილეს აჩენს ინვესტორებში, რომ არის განცდა და მოლოდინი, რომ ხომ არ ამოწურა, ესე ვთქვათ, bull market-მა თავისი თავი ბოლო 10 წლის მანძილზე ესეთი გრძელი ბაზარი არ ყოფილა ისტორიის მანძილზე, კიდევ ერთხელ გავიმეორებ. შესაბამისად ეს ყველაფერი იყო ესე ვთქვათ, ის ტენდენცია და ის გარემოება, რამაც გამოიწვია ესეთი მაღალი გაყიდვები 4 შაბათის ვაჭრობაზე გასული კვირის. უფრო კონკრეტულად რომ გავყვეთ მოვლენებს, გამოვიდა ესე ვთქვათ, წარმოებათა ფასების ინდექსი ოდნავ გაზრდილი სექტემბრის მაჩვენებელი, წლიდან წლამდე ოდნავ გაზრდილი, ამერიკის, ამან გააჩინა განცდა, რომ ესე ვთქვათ, სამოხმარებლო ფასების ინდექსიც გაზრდილი იქნებოდა და ამან გააჩინა იმის განცდა, რომ თუ სამოხმარებლო ფასების გაზრდილი იქნებოდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ესე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთები კიდევ უფრო სწრაფად გაიზრდება და უცბად ამან ესე ვთქვათ გამოიწვია სწრაფი გაყიდვები, მაღალი მოცულობით გაყიდვები და შემდეგ 5 შაბათს გამოვიდა უკვე რეალურად სამოხმარებლო ფასების ინდექსი, რომელიც 2.3% იყო სექტემბრის წლიდან წლამდე. ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი, თებერვლის შემდეგ ყველაზე დაბალი შეიძლება ითქვას და ამან ბუნებრივია გააჩერა ესე ვთქვათ მაღალი გაყიდვების მოცულობები და ბირჟების ვარდნა შეიძლება ითქვას შენელდა. ბუნებრივია, როცა ესეთი მაღალი ვარდნაა საფონდო ინდექსებზე ხედავთ საკმაოდ გააქტიურებულ თანხის გამოდინებას აქციების ბაზრებიდან და გადასვლას ობლიგაციების ბაზარზე, იგივე დავინახეთ. ამ შემთხვევაშიც გასული კვირის მანძილზე ობლიგაციების ბაზარზე ობლიგაციების ფასები ზემოთ წამოვიდნენ, ანუ გაიზარდნენ, ანუ მათზე მოთხოვნა გაიზარდა. ამავდროულად აღსანიშნავია ის, რომ საპროცენტო განაკვეთის ზრდამ ზოგადად ბოლო კვირეების მანძილზე ობლიგაციების ფასები შეამცირა, რაც ასევე მოსავალნელი იყო ბუნებრივია და ინვესტორებმა რომ დაინახეს, რომ საფონდო ინდექსებზე, ანუ აქციების ბაზრებზე არ მიდის საქმე ისე კარგად, მათმა თავიდან თანხები გამოანთავისუფლეს და გადავიდნენ სწორედაც ობლიგაციების ბაზარზე და იქ ისედაც შემცირებული ფასები დახვდა, შესაბამისად ყველაზე სწორი, ესე ვთქვათ, აქტივის კლასი, რამაც სადაც გადაინაცვლეს იყო სწორედაც ესე ვთქვათ ობლიგაციების ბაზრები. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონა მანამდე ვიტყვი ცოტა ნავთობზე და ოქროზე, ნავთობის ფასი დავარდა დაახლოებით 4%, ნავთობის ფასით დავარდა დაახლოებით 4%-ით და წლის თვალსაზრისით თუ შევხედავთ, დაახლოებით 18%-იანი ზრდა აქვს ნავთობის ფასს. ოქროს ფასი გაიზარდა და შენ სწორად აღნიშნე, ერთადერთი აქტივია, შეიძლება ითქვას ერთ-ერთი კომოდიტია, რაზეც ფასი გაიზარდა, მნიშვნელოვანი აქტივის კლასებს თუ შევხედავთ და დაახლოებით 1.5%-იანი ზრდა ჰქონდა ოქროს ფასს, ხოლო წლის ჭრილში იგი ისევე ესე ვთქვათ ნეგატიურ ტერიტორიაშია, 7%-მდეა შემცირებული. იმიტომ გაიზარდა ოქროს ფასი, რომ სწორედ როცა ამერიკაში უმსხვილესი ინდექსები დაბლომობიან, მაგათ S&P 500, როგორც წესი ინვესტორები ობლიგაციების ბაზართან ერთად განიხილავენ ოქროს ესე ვთქვათ აქტივს. ზოგადად ისინი ესე ვთქვათ გადადიან და ახორციელებენ ინვესტიციას და ესე ვთქვათ აკეთებენ ალოკაციას თავიანთი პორტფელის. რაც შეეხება ევროზონას, ევროზონამაც ბუნებრივია გაიზიარა იგივე ტენდენცია, რაც ამერიკაში იყო, ძირითადი ევროპული ინდექსები, STOXX 600, DAX-ი, რაც გერმანული ინდექსია, CAC 40, ფრანგული ინდექსი, ბრიტანული ინდექსები, FTSE 250, FTSE 100 და სხვა ევროზონის ინდექსები მნიშვნელოვნად შემცირდნენ ფასში, საშუალოდ 4.5%-ით, წლის თვალსაზრისით დაახლოებით 10%-იან უკვე კლებას აჩვენებენ ევროზონის ინდექსები, რაც შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი ვარდნაა თუ წლის თვალსაზრისით შევხედავთ ევროზონის ინდექსებს. ასევე ევროზონას აწვება ის გარემოება, რომ იტალიაში გარკვეული კრიზისია მომწიფებული, როგორც ვიცით, იტალიის ესე ვთქვათ ხელისუფლებამ დაგეგმა უარყოფითი ბიუჯეტი და ამას საკმაოდ ისე ვთქვათ ნეგატიური რეაქცია მოყვა ინვესტორების თვალსაზრისით. იტალიის სახელმწიფო ობლიგაციებზე ფასი მნიშვნელოვნად დავარდა და მიუხედავად ამისა, იტალიის ხელისუფლება და პრემიერ-მინისტრი ძახის, რომ მათ
მათმა თავიანთი არჩევნების დროს კამპანიაში ახსენეს, რომ ისინი შეამცირებდნენ გადასახადებს და აქედან გამომდინარე ისინი არაპირებენ რომ გადახედონ თავიანთ საბიუჯეტო დეფიციტს, რომელსაც ძალიან არ ეთანხმება IMF-ი და ევროკავშირი და ნახოთ როგორ გამვითარდება მოვლენები. რაც შეეხება იაპონიაშიც დავარდა ნიკეი 225 დაახლოებით 4.5%-ით, მაგრამ წლის ჭრილში თუ შევხედავთ, სადაც 0.3%-ით უარყოფით ტენდენციაში, უარყოფით ზრდაში გადავიდა, რაც ევროზონაში შედარებით საკმაოდ კაი მაჩვენებელია. ზოგადად იაპონიაში მოსავნელია როდის გაიზრდება საფრთხე განაკვეთები, იმიტომ რომ ამერიკაში უკვე გაიზარდა დაახლოებით ევროზონაში საუბარი 2019 წლის ზაფხულამდე არ გაიზრდება, მაგრამ მერე შეიძლება ევროზონამ გაზარდოს. იაპონიაში არანაირი მოლოდინი ამასე არ არის. ოდნავ გაამკაცრა იაპონიამ თავის მონეტარული პოლიტიკა ობლიგაციების გამოსყიდვით და ეს ერთ-ერთი ესე ვთქვათ საშუალება მონეტარული პოლიტიკის გამკაცრების, მაგრამ არანაირი საუბარი არ არის საფრთხე განაკვეთების აზრზე. იაპონიის ცენტრალური ბანკი საკმაოდ კაფეოდ იძახოს, სანამ ისინი არ დაინახავენ 2%-ზე მეტ ინფლაციას ქვეყანაში. ისინი არ გაზდიან საპროცედურო განაკვეთს და არ გაამკაცრებენ ესე ვთქვათ მონეტარულ პოლიტიკას, არ დააწვევიან ეკონომიკურ ზრდას. რაც შეეხება ჩინეთშიც შანხაი კომპოზიტი მნიშვნელოვნად შემცირდა ფასში გასული კვირის მანძილზე და ზოგადად შანხაი კომპოზიტი აბა ჩინური საფონდო ინდექსი აბა წლის მანძილზე ვთქვათ ყველაზე მეტად არის დავარდნილი, დაახლოებით 23-24%-ით. ჩინეთი კრიზისშია, იმდენად რამდენადაც დაძაბულობა აქვს ამერიკასთან სავაჭრო რეჟიმის თვალსაზრისით. ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა ესე ვთქვათ სარეზერვო მოთხოვნები შეუმცირა კომერციულ ბანკებს, ამით კომერციულ ბანკებში მეტი ლიკვიდობა დატოვა, საშუალებითაც ესე ვთქვათ ჩინური კომერციული ბანკები თავიდან საგარეო ვალს მოემსახურებიან და ამავდროულად ესე ვთქვათ უფრო მეტად დააკრედიტებენ ეკონომიკას, დაახლოებით 750 მილიონი იუენი დატოვა ეკონომიკაში ამ გადაწყვეტილებით ჩინეთის ცენტრალურმა ბანკმა, რაც მათი ფლიანში და პროდუქტის დაახლოებით 1%-ია და ამან გააჩნდა ასე მოლოდინი, რომ იუენის დევალვაცია დოლართან მიმართებაში ოდნავ შეიძლება შემცირდეს. ჩვენ ვიცით, რომ დღეს სადაც 6-ის ფარგლებში ღირს 1 დოლარი, სადაც 6 იუანი ღირს და არის მოლოდინი, რომ ეს თუ 7-ს გადაცდა, ეს არის კრიზისის, ესე ვთქვათ 2009 წლის მაჩვენებელი იქნება და ამან კიდევ უფრო შეიძლება ჩინეთში მეტი კრიზისი გამოიწვიოს, ასე რომ ამ გადაწყვეტილებით იუენის დევალვაცია შეიძლება ოდნავ ესე ვთქვათ შემცირდეს და შემსუბუქდეს და გაჩერდეს. რაც შეეხება სხვა განვითარებად ეკონომიკების ინდექსი შემცირდა დაახლოებით 4%, წლის თვალსაზრისით სადაც 13%-ზე მეტით არის შემცირებული. განვითარებად ეკონომიკებს მნიშვნელოვნად აწვება თურქეთში განვითარებული მოვლენები. თურქეთის ფინანსთა მინისტრმა გამოაქვეყნა როგორ უნდა დაძლიოს ინფლაცია, ესეთი გეგმა, რომელსაც ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად შეხვდნენ და საკმაოდ სამართლიანად, იმიტომ რომ გეგმაში წერია, რომ პირდაპირ ეს ჩარევა ფასების თვალსაზრისით კომპანიების დონეზე, გარკვეულ კომპანიებსაც შეეზღუდათ ფასების გაზრდა, გარკვეულ კომპანიებს დაევალათ ფასების შემცირება, კომუნალურ კომპანიებს დაევალათ წლის ბოლომდე არ უნდა გაზარდონ ფასები, ანუ ინვესტორები და ანალიტიკოსები აღნიშნავენ, რომ ეს ერთის მხრივ შეიძლება ფასებს იჭერს, მაგრამ მეორეს მხრივ კომპანიების დონეზე საკმაოდ ესე ვთქვათ მომგებიანობას კითხვის ნიშნქვეშ აყენებს და კომპანიებს უდღეში აგდებს, ასე რომ ამ გეგმას ინვესტორები საკმაოდ სკეპტიკურად შეხვდნენ. ნახოთ როგორ განვითარდება თურქეთში მოვლენები. მადლობა გოგა მელიქიძეს, ძალიან საინტერესო ანალიტიკისთვის. სულ მალე მის ჩართვას და ანალიტიკას BMG-ზე იხილავთ. მანამდე კიდევ ერთი თემა, ვიდრე გადავინაცვლებთ სტუმრებთან, 2017 წელს არაფინანსური კორპორაციების აქტივების მოცულობა 56 მილიარდ 300 მილიონ ლარს შეადგენდა. საქსტატის ინფორმაციაა, რომ თლიანი აქტივებიდან ფინანსური აქტივების მოცულობა 14 მილიარდ 400 მილიონი იყო. არაფინანსური კორპორაციების ფასიანი ქაღალდების ღირებულებამ კი 2 მილიარდ 700 მილიონი შეადგინა. უფრო ჩაშლილი მონაცემების შესახებ თათია ჩაფიჩაძის მიერ მომზადებული სიუჟეტი ვნახოთ. 2017 წელს საქართველოში საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებული 2369 საწარმო ფუნქციონირებდა, რომელთა დეკლარირებულმა შემოსავლებმა 4610,9 მილიონი ლარი შეადგინა. აქედან 74% საპროცენტო და მასთან გათანაბრებულ შემოსავლებს მიეკუთვნება. 10,4% მოდის საკომისიოებზე, ხოლო დანარჩენი 15,6% სხვა სახის შემოსავლებზე ნაწილდება. 2017 წელს საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებული საწარმოების საპროცენტო ხარჯებმა 1469,7 მილიონი ლარი შეადგინა. დასაქმებულთა შრომის ანაზღაურებაზე 819,9 მილიონი ლარი დაიხარჯა. გასული წლის ბოლოსთვის საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებული საწარმოების ფიქსირებულ აქტივებში 607,5 მილიონი ლარის ინვესტიცია განხორციელდა. 2017 წლის ბოლოსთვის ფიქსირებული და არაწარმოებული აქტივების ნარჩენმა ღირებულებამ კი 1426,3 მილიონი ლარი შეადგინა. საფინანსო მომსახურების საქმიანობით დაკავებულ საწარმოებში დასაქმებულთა
საშუალო წლიური რაოდენობა 37.8 კაცს შეადგენდა, რომელთაგან 61.4% ქალი იყო. სექსტატის ინფორმაციით 2017 წელს სადაზღვევო კომპანიების მიერ გამომუშავებულმა პრემიამ 413.1 მილიონი ლარი შეადგინა, საიდანაც 43.4% სამედიცინო დაზღვევაზე მოდის, 17.7% ქონების, 15.5% სახმელეთო სატრანსპორტო საშუალებათა დაზღვევაზე, 7% სიცოცხლის დაზღვევაზე, ხოლო დანარჩენი 16.4% უბედური შემთხვევებისა და სხვა სახის დაზღვევებზე ნაწილდება. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს ინფორმაციით, სამთავრობო პროგრამა შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში 14,000-ზე მეტი სამუშაო ადგილია შექმნილი. სააგენტოში ამბობენ, რომ დასაქმებულთა რაოდენობის მიხედვით მოწინავე რეგიონები კახეთი, სამეგრელო და შიდა ქართლია. სულ ჯამში 170 ახალი საწარმო შეიქმნა. მანდვე შეგვიძლია ამოვიკითხოთ ესეთი ინფორმაცია, რომ ამ პროექტების ჯამური ღირებულება 282 მილიონს აჭარბებს, შეღავათიანი აგროკრედიტის ფარგლებში კი 1,100 მილიონის და 258 მილიონი დოლარის ცესხია გაცემული. შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტია, რომელიც 2013 წელს დაიწყო. ამოვიკითხეთ ბიუჯეტშიც პროექტში, ჯერჯერობით სახელმწიფო ბიუჯეტისა, ეს ყველაფერი გრძელდება მომავალი წლის ბიუჯეტში და პროექტით გათვალისწინებული არის 59 მილიონი ლარი. პროექტი დანერგე მომავალის მენეჯერი მარიამ მეკოშკიშვილი არის ჩვენთან ერთად. მარიამ, დილამშვიდობის, დიდი მადლობა და ჩვენთან ერთად არის ტრადიციულად, როცა არის თბილისში და საქართველოში ან არ არის ჩირინას ქარხანაში და ახერხებს მოსვლას ზევას ვაშაკიძე, ჩირინას დამფუძნებელი, მადლობა მას დროისთვის და მობრძანებისთვის. ეს არის ოფიციალური ინტრო ამ შემთხვევაში, რაც ჩვენ გავაკეთეთ, მარიამ, 2013 წლიდან მოყოლებული. 59 მილიონი ლარი, რომელიც არის გათვალისწინებული. არის თუ არა ნაფიქრი უკვე, რას და როგორ გეგმავს თლიანად პროექტის მესვეურები და რა მიმართულებით აპირებთ წასვლას. თქვენ ახლა თავიდან საუბარში აღნიშნეთ ეს თქვათ პროგრამა შეღავათიანი აგროკრედიტი დანერგე მომავალი სხვა არის. ოკეი, მე გახლავთ პროგრამა დანერგე მომავალის ხელმძღვანელი. ჩვენი პროექტის ჭრილში რაც შემიძლიათ გიპასუხოთ,
გქონდათ ამაზე, ანუ ასე ვთქვათ, თქვენ ტელევიზიაშიც კითხვა თუ ასე ვთქვათ, უკვე რა შედეგები მივიღეთ. იმიტომ იქ შედეგები რაც იყო, ეს ვაჩვენეთ მაყურებელს. ამ ნაწილში გარკვეული თანხები გაწერილი არის. მაგრამ ჯერ არ გვაქვს ინფორმაცია ჯამურად 29 მილიონ ვარს აღემატება სახელმწიფო დაფინანსება ჯამურად პროგრამა დანერგე მომავლის ფარგლებში. დაწყებიდან დღემდე. დაწყებიდან დღემდე 2015 წელს დავიწყეთ, ასე ვთქვათ, პროგრამა ინტენსიურად ბაღების გაშენება, ანუ გაზაფხულზე დაიწყო და 2015 წლის შემოდგომიდან ხდება ბაღების აქტიური გაშენება. უნდა აღვნიშნო ისიც, რომ გაშენებული ბაღებიდან მეტი წილი მოდის, ასე ვთქვათ, კაკალზე, რაც მოგეხსენებათ ხმოიარობაში შედის, ასე ვთქვათ, ჭირდება გარკვეული პერიოდი, 4-5 წლის მერე იძლევა, ასე ვთქვათ, მოსავალს. აქედან გამომდინარე, რაიმე კონკრეტულ დღის მდგომარეობით, ასე ვთქვათ, მიღწეულ შედეგებზე საუბარი ზედმეტი არის, ну ცოტა ნაადრევი არის, თუმცა მომავალი წლიდან 2020 წლიდან აქტიურად შესაძლებელი იქნება, რომ უკვე დავინახოთ შედეგები. 5500 ჰექტარზე არის ეს ახალი ბაღები, ინტენსიური ბაღები გაშენებული, რომელიც როგორც ასე ვთქვათ, ენერგებით თანადაფინანსებაში მოხდა სახელმწიფოს მხრიდან, ასევე წვეთოვანი სარწყავი სისტემის მონტაჟის ღირებულების თანხების დაფინანსებული არის და როგორც პროექტის ხელმძღვანელი 2019 წლისთვის ბიუჯეტიდან არის თუ არა უკვე იდენტიფიცირებული დანერგე მომავალი რა თანხის ათვისებას გეკეთებს? არა, ეს ყოველწლიურად პროექტის ბიუჯეტი ყოველწლიურად მტკიცდება ჯერჯერობით, ну ასე ანუ ვიდრე აგრეგირებული ბიუჯეტი არ დამტკიცდება და მე ხდება ჩაშლა უკვე რა არის? დღეს მდგომარეობით ვერ გეტყვის თუ რა, თუმცა რა თქმა უნდა გაათვლები გვაქვს და მე მაქვს ინფორმაცია, მაგრამ ამბობთ ხა ეს ინფორმაცია რამდენად შემიძლია ამქენ გამოდე ჯერ დამტკიცებული არ არის, რომ გავასაჯარაო, მაგრამ ну ყოველ შემთხვევაში დღეს მდგომარეობით პროგრამა გრძელდება აქტიურად, დავამატეთ კენკროვანების კომპონენტიც, რომელიც ინსცენებს აქტიურად 100%-ით კენკროვანი კულტურების დაფინანსებას. მოსაოდნელ შედეგებს რაც შეეხება, დაახლოებით 150 მილიონი დამატებით ან ვარი უნდა მივიღოთ ქვეყნის მასშტაბით აღნიშნული გაშენებული ბაღებიდან, 150 მილიონი ლარია, როცა სახელმწიფოს მივიღოთ თუ ბენეფიციარებმა მიიღო? არა, ჯამურად აღნიშნულ ბაღებში შემოსავალი დამატებით 150 მილიონი ლარის ოდენობით, ესეც დამყარებული არის, რაც შეიძლება ვთქვათ, პესიმისტურ გათვლებზე. სავარაუდოდ არიღი რა არის 150 მილიონის მიერ? აი, საიდან სადამდე? 2025 წლისთვის არის უკვე რომ არსებული ბაღები ნამდვილად სრულ ხმოიარობაში იქნება შესული მეტწილად და აქედან გამომდინარე უკვე შესაძლებელი ეს არის 2020-2025 არის ყველაზე ესე ნაყოფიერი პერიოდი უნდა გამოდგეს ამ პროგრამით. ჩვენ ვიცით დღეს მდგომარეობით ფართობები, ვიცით გათვლები დაახლოებით რომელი წლისთვის რა რაოდენობის შემოსავალი უნდა მივიღოთ და როცა პროგრამის წარმატებულობას ვაფასებთ, დღეს მდგომარეობით მაინც არსებობს ერთი კონკრეტული კრიტერიუმი, რომელთაც გარკვეულწილად შეგვიძლია, მე მგონი, მაინც შევქმნათ გარკვეული შთაბეჭდილება. ეს არის თავად ამ ბაღების გაშენების, თქვათ, სიცოცხლის უნარიანობა ამ პერიოდის განმავლობაში, რა მდგომარეობაში არიან, ან დაწყებული პროექტები დღეს რა ეტაპზე მივიდნენ. ამაზე რა სტატისტიკა გვაქვს და რა მონაცემები გვაქვს? აი, როგორც მოგახსენეთ, მეტი წილი კაკალზე მოდის გაშენებული ბაღებიდან და ეს კითხვა ჩვენს რა თქმა უნდა გვებადება და ვაკეთებთ ამის კონტროლს და ზუსტად 2017 წლის ბოლოს მიმდინარე წლის დასაწყისში, ანუ თქვა დავუკავშირდეთ ყველა ბენეფიციარს, გარდა იმისა, რომ ყველასთან მონიტორინგი ხორციელდება ყველა გაშენებულ ბაღებში, ყველა ბენეფიციარი, ასე ვთქვათ, ჩვენ მიერ არის, ასე ვთქვათ, ნანახი და ნამდვილად შეასრულეს თუ არა მიზნობრიობა. გარდა ამისა, აქტიურად ხდება მათთანაც თქვა სატელეფონო კონტაქტი და გვინტერესდებით სწორედ იმით, თუ რა პროცენტული მაჩვენებელი, ხა ის კონკრეტულად კაკლებზე გაკეთე იქიდან გამომდინარე, რომ დიდი წილი სწორედ აღნიშნულ კულტურაზე მოდის და დაახლოებით გაშენებული ბაღების, ну რაც ისედაც 10-15% ისედაც არის, რომ რასაც ნერიქსაც მიიღებ იქიდან შესაძლებელია, რომ იყო რამდენიმე ბაღი, 4-5 ათეული ბაღი, რომელმაც ასე ვთქვათ, განიცადა რაღაცა, ასე ვთქვათ, სრულათაც ვერ დავარქოთ, ну 50% რო გახმება, შეგვიძლია წარუმატებელი იყო 10 შემთხვევა, რაც შეგვიძლია ესე რომ გამოვყოთ. მაგრამ დანარჩენ შემთხვევაში, აი 20-25% იყო, რომელთანაც თვითონ აქვს მოლაპარაკება ბენეფიციარებს, უნდა აღვნიშნო, რომ ბენეფიციარები აქვს თვითონაც წერენ ხარჯს. შესაბამისად, მანთ ინტერესებშიც არის, რომ მეორე მხარეს სანერგეს მოსთხოვონ ისეთი ხელშეკრულებები, სადაც დაფიქსირებული იქნება, რომ იმის გავშლი პრობლემების შემთხვევაში ჩანაცვლება მოხდეს ენერგების, სარწყავი სისტემების 5 წლიან გარანტიებს აძლევენ და მათთანაც თანამშრომლობენ აქტიურად, რომ მოხდეს თუ რაიმე ხარვეზი იქნება მათ მიერ დამონტაჟებულ სისტემებში, ანუ ეს აქტიურად, ასე ვთქვათ,
ბენეფიციარიც არის ერთ-ერთი მონაწილე მნიშვნელოვანი მხარე ამ შემთხვევაში არ ხდება მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსება, ბენეფიციარიც იღებს გადაწყვეტილებას. კიდევ ერთ კითხვას დაგესვამ, სანამ ბატონ რეზოსთან გადავალთ, თქვენ კენკროვანი კულტურების წახალისება ახსნით მომავალი წლის გეგმაში. რის მიხედვით არჩევთ, რომელი მიმართულებით უნდა იყოს წახალისებული ესა თუ ის კულტურა? მომავალი წლის გეგმაში არ ეს უკვე დავიწყეთ 20 სექტემბრიდან დაწყებული გვაქვს მიმდინარე ხო, ნუ წელს მცირედ რო არის, თუმცა განაცხადების მიღება აქტიურად ხორციელდება და საშემოდგომოთაც არის შესაძლებლობა რომ რა თქმა უნდა იყოს უკვე ბაღები გაშენებული, მაგრამ მანდ რაღაც მოთხოვნა გვაქვს რომ მუნიციპალიტეტიდან 5 ჰექტარი მაინც უნდა მოგროვდეს და ასე ვთქვათ, ახლა მთლიანად მუნიციპალიტეტებზე არის ასე ვთქვათ, როგორი აქტიურებენ და რამდენად მოაგროვებენ აღნიშნულ მიწის ფართობებს, რაც შეეხება იმას თუ რატო გადაწყდა მაინც და მაინც კენკროვანი კულტურები, ამას რამდენიმე ახსნა აქვს. პირველი ის რომ ეს ქვეკომპონენტი კენკროვანი კულტურების დაფინანსების ქვეკომპონენტი გათვლილი არის მცირე მიწიან ფართებზე. ანუ თუ დანერგე მომავლის ფარგლებში 1 ჰექტარიდან 20 ჰექტარამდე ხდებოდა ბაღების გაშენება, ამ შემთხვევაში მაქსიმუმი გახოლთ 9 ჰექტარი და იმ რეგიონებზე არის გათვლილი, სადაც ასე ვთქვათ არის ფრაგმენტირებული მიწის ნაკვეთები, ანუ ვერ ხერხდება მიწები, 1 ჰექტარს იქ ფიზიკურად ვერ აერთიანებდნენ ბენეფიციარები, რომ ჩართულიყვნენ ბაღების კომპონენტში. ამის გამო უნდა შერჩეულიყო ისეთი კულტურა, რომელიც იქნებოდა ასეთ მცირე მიწიან ფართობებზეც შემოსავლიანი. კენკროვანი კულტურები საკმაოდ ასე ვთქვათ მაღალი ინტენსივობით გამოირჩევა. რაც გვაინტერესებს ხოლმე აი ეს მსხმოიარობაში შედის მოკლე პერიოდში 5-6 წელი კაკალივით და სხვა კულტურებით არ სჭირდება. მესამე წლიდან უკვე შესაძლებელი არის მოსავლის მიღებაში სამემსად შემოსავლის წყარო უჩნდება ბენეფიციარს და გარდა ამისა საერთოდ მოთხოვნა არსებობს ბაზარზე კენკროვანების კუთხით. შესწავლილი იყო არაერთი ქვეყნის მაგალითი, სერბეთმაც მსგავსი ჩვენსავით პატარა მიწებზე დაიწყეს 2010 წელს კენკროვანი კულტურების ბაღების წარმოება და ძალიან კარგი შედეგი აჩვენეს შესაბამისად და ამის გარდა კიდევ სხვა ბევრი ფაქტორი აქვს, ნიადაგვი კლიმატური პირობებიც ისეთი არის ქვეყანაში, მით უმეტეს იმ რეგიონებში, სადაც ეს კომპონენტი უნდა გავრცელდეს, რომ ყველანაირ წინაპირობა აქვს, რომ მანდ ნაწარმოები კენკროვანი კულტურები იყოს სასწავლებელი ხარისხი. შევა ჩვენთან ერთად შირინასგან მაინტერესებს და ზოაშაკიძისგან, თქვენ თუ სარგებლობთ დანერგე მომავლით და არა, ჩვენ არ სარგებლობთ. მაგრამ დღეს მე ძირითადად ქათამს აღარ ვილაპარაკებ. ხო, დღეს ის შემთხვევა არის, როცა ბიუბიუს არ შევეხები. შემოდგომა ისე მე ცოტა ისტორიას მოვყვები და იდეოლოგიურად რატომ დაიწყო სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ინიციირება ამ სფეროში. კენკროვნებს რაც შეეხება დაახლოებით 40-50 წლის წინათ იყო გაშენებული საქართველოში ბოლო ბაღები. ამის შემდეგ ბაღები არ გაშენებულა. მაშინ საბჭოთა საქართველო იყო და ინტენსიურად აშენებდნენ. მე ნელა ეროზია მოხდა და დამოუკიდებლობის პერიოდში ასე დიდი ბაღები არ გაშენებულა. ზოგადი ეროზია იყო. ზოგადი. ხო და საქმე რა არის, კენკროვნები ძირითადად ახლა გეტყვით არის თქვათ ვაშლი, თქვათ მსხალი და სხვა ქლიავი ეს კენკროვნებს უძახიან. შეეხება კაკრების ბაღები დიდი ხანი არ გაშენებულა საქართველოში და ძირითადად ხალხი კაკას აჩნევდა როგორც ჩრდილის ელემენტს, რომ ჩრდილი ეზოში შეექმნათ. საქართველოში ჩვენ მივედით იმ ეტაპზე ახლა, როდესაც თქვათ კენკროვნების ძირითადი ნაწილის ჩვენ კერვა წარმოებთ შემოდის უცხოეთიდან. მაგალითად ვაშლი, რომელიც ჩვენ ვიყავით ძირითადი წარმოებელი და იმპორტიორი, სადღეისოდ ყოველთვე 600-700 ტონა ვახში შემოდის. იმპორტი ეს არის ძირითადი თურქეთი, ირანი და პოლონეთი. და შესაბამისად ხარ შეხება კაკალის, კაკლის მიყვნე 90% სულ იმპორტირებულია საქართველოში. ხო. ამით ეს არის ესეთი უხეში შეფასება თქვენი მხრიდან თვითონ ეს არის უხეში შეფასება ხო პროექტის და ალბათ ჩემი აზრით სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ეს გულანთებული ხალხი იყო და გადაწყვიტეს რომ დაეწყოთ ეს მე არ შევაფასებ ამას ეს დადებითი იყო თუ არ ყოფილი თუმცა კენკროვანზეც და კაკლის კულტურაზეც გავიგე საფუძველიდან მოყოლებული დღემდე ხო ეს იყო და ბასიკურია თუ ეს ჩვენ აუგები და ვაწარმოები და გახვდები არ მე წარმოებული და მე იმპორტიორების კარგი არის პირველია
ალბათ პერსპექტივაც ეგ უნდა იყოს რეალურად, ხო ბატონ რეზო, ჩანაცვლება რეალურად ამ ყველაფრის. პერსპექტივაც ეს უნდა იყოს გითხრათ, მაგრამ ეს მან სახელმწიფო კერნო გააკეთოს ხალხმა. ფერმერებმა და სახელმწიფო ჩემი აზრით უნდა შექმნას პირობები, რომ ეს მოხდეს. საწყის პირობებზე და გარემოზე. საწყის პირობებზე, რაც შეეხება გარემო და კლიმატი, მარიამ მაგნისთა საუკეთესოა საქართველოში ეს რომ მოხდეს და იყოს. რაც შეეხება კომპანია ჩირინას, ჩვენ დაახლოებით 1-4-5 წლის წინ გადავწყვიტეთ განახორციელოთ ვაშლის ბაღების და ცხვრის ბაღების გაშენება და ნაწილობრივ კაკლისაც გეტყვით. ხო და ჩვენ ასაკრული არ მიგვიმართა სოფლის მეურნეობის სამინისტროდან და ჩვენ აღმოჩნდით ძალიან დიდი პრობლემის წინაშე. რაში მდგომარეობს პრობლემა? რაში მდგომარეობს ეს პრობლემა? ჩვენ ეს კი ბაღები რო გავაშენეთ, ჩვენ ეს ჩამოვიტანეთ საუკეთესო ენერგიები, გადავხურეთ მთლიანად, ყველაფერი კარგი იყო, კლიმატური პირობები ყველაფერი კარგია. მაგრამ აქ იწყება ყველაზე დიდი პრობლემა. ახლა მე პრობლემებზე მოგიყვებით. საბჭოთა კავშირშიც იყო ბევრი უცხოური კომპანიები ქიმიურ ზემოქმედობაში მცენარეთა დაცვის საშუალებებს არეგისტრირებდნენ საბჭოთა კავშირში. და შესაბამისად მე ხალხი ყიდულობდა ამას და აწარმოებდა. ახლა სადღეისო ჩვენ რომ ბაღების გაშენება დავიწყეთ, ეს არის ინტენსიური ბაღები. ინტენსიურ ბაღებს გეტყვით, რომ თავისი პრობლემა ჭირს, როს უნდა დაცვა, ეს ქიმიური საშუალებების შემოტანა, ელემენტარულად იქ მართვა საჭირო, რამდენი ყვავილი ექნება, როდის ექნება, როდის უნდა დაყაროს ეს ყვავილი და რაღაცა. მაგრამ სოფლის მეურნეობის სამინისტროში არის ერთი განყოფილება იქ, რომელიც დარჩა საბჭოთა კავშირში. გეტყვით რატომ? რატომ? იმიტომ რომ ეს საშუალებები რო ჩვენ შემოვიტანოთ, საჭირო არის ეს წამლები ყველა დაარეგისტროს უცხოურმა კომპანიებმა. უცხოურმა? ხო, ეს პირველია. უცხოური მწარმოებელი არეგისტრირებს ჩვენთან და მე ჩვენ ვყიდულობთ ამას. გასაგებია, ანუ ვალიდაცია რომ მოიპოვოს, ვალიდაცია რომ მოიპოვოს. გასაგებია. საქმე რაში მდგომარეობა? საქართველოში, როგორც გითხარით, ფაქტიურად ეხლა იქნება ეს ინდუსტრია. და შესაბამისად არც ერთ დიდ კომპანიას, ისე არიან ერთი-ორი კომპანია, მაგრამ ის რაც წამლებია საჭირო ბევრი სხვადასხვა კომპანიების მიერ წარმოებული წამლები. აი ეს ბაღები, რომლებსაც სოფლის მეურნეობის სამინისტრო აფინანსებს, საჭირო არის ამათი მოვლა. ამათი მოვლა ეს ბევრი წამლებია საჭირო. მაგალითად, ჩვენ გეტყვით, ახლა ჩვენ ფინანსური პრობლემა არ გქონდათ, მაგრამ მსხლის ბაღები, როდესაც შეგვექნა პრობლემა, ჩვენ მიმართეთ, რომ შემოგვიტანა ეს წამალი. ეს წამალი, რომელიც შემოგვიტანა, არ იყო დარეგისტრირებული საქართველოში. ამიტომ მე გეტყვით, ჩვენ დაახლოებით 10 ჰექტარის ბაღის ლიკვიდაცია მოგვიწია. იმიტომ ჩვენ ვერ შევძლებთ. მარტო თქვენ გქონდათ ეგ პრობლემა? თქვენ გქონდათ ხოლმე ეგ პრობლემა? არა, ეს პრობლემა მე გეტყვით ყველას ექნება, მე ჩვენზე არ არის საკითხი, მე გეტყვით. და მოგვიწია ლიკვიდაცია. ანუ ინვესტიცია იყო განხორციელებული, ყველაფერი განხორციელებული. პროცედურა რო დაწყებულიყო იმ შხამკიმიკატების და წამლების ვალიდაციის და რომ გადარჩენილიყო ეს მსხლის ჰექტრობა, რაც გააშენეთ, არ ესწრებოდა დროში. არ ესწრებოდა. და ამიტომ მიიღო ბიზნესმა ეს გადაწყვეტა. იქ არის ერთი გამონაკლისი, თუ ექსპერიმენტს ატარებ, რაღაცა ატარებ, დაბალ ჰექტარიანობაზე და რაღაცა შეგვიძლია შემოდანა. თუ ატარებ აი ესეთი მასშტაბური და მოცულობითი. არა, ხო, ჩვენ რა გვქნა, არა და არა. და გაის ფაქტიურად ჩვენ ეს გავანადგურეთ 10 ჰექტარი ბაღი. გამოსავალი რაშია მაგ ბატონ რეზო, რომ ეს ასე ვთქვათ, გამოსავალი არის ძალიან მარტივი. ეს არის თუ იქნება სურვილი ამის გადაწყვეტით. ეხლა ჩვენ თუ იცით, ჩვენ წამლები, რომელიც საქართველოში შემოდის, არის პრინციპი აღიარების. ის რაც ევროკავშირშია, მე მგონი ამერიკის შეერთებულ შტატებში დაშვებულია, ისიც არის ჩვენთან დაშვებული. ამიტომ ნებისმიერ იმპორტიორს შეუძლია შემოიტანოს ეს წამალი და მკურნალობისთვის იხმაროს.
ასეთი პრინციპის თუ გადავალთ ქიმიაზე, სოფლის მეურნეობის დაცვა და მცენარეთა დაცვა და რაღაცა, ეს პრობლემა შეიძლება ახალისგან შეიძლება გადაწყდეს და სხვა მებრძოლებს აქვს ხო აი ზუსტად მაგის თქვა მინდოდა მით უმეტეს აი ვაშლთან დაკავშირებით აი როგორც აღნიშნეს დიდწიან როგორც ნახევრად ინტენსიური ასევე ინტენსიურიც არის აღნიშნული კულტურა და ჩვენ არაერთი ბაღი გვაქვს ანუ გაშუქებულიც ყოფილა თქვენ ეთერითაც მოხდა ამ ბაღების ზუსტად აი ვაშლებთან დაკავშირებით და უკვე მესამე წელიწადი არის რომ ბაღებიდან უკვე რაღაცა ნაყოფის ნიშნებიც რო იყო და მსგავსი პრობლემა ჩვენთან ანუ აი რომ ექნებათ პრობლემა აი ამ ქიმიკატებთან დაკავშირებით, ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით, ჩვენთან რა ვიცი არავის არ დაუფიქსირებია მსგავსი მოსაზრება და ჩვეულებრივად კი იმიტომ რომ აი ვაშლებთან დაკავშირებით 10 ჰექტარზეც არის ბაღები გაშენებული 12 ჰექტარზეც არის იყენებენ ამ ხშხამ ქიმიკატებს ჩვეულებრივად და იმიტომ რომ აი ხო გეუბნებით მაყურებელსაც ქონია შესაძლებლობა რომ თავის თვალით ინახა იქ ასე ვთქვათ გავიგე მარია ბატონო აზრი რომ დაამთავროთ გაგვიწყდა ანუ მოხდეს მიმართება შხამკიმიკატებზეც იგივე ვალიდაციისა ავტომატურ რეჟიმში და ეს დააჩქარებს იმ პროცესს რომელიც გამორიცხავს შესაძლო ლიკვიდაციებს რაც თქვენ შემთხვევაში გასაგებია გეთახვევი და რაც შეეხება ბაშტებზე იქაც გეტყვით რომ იქაც არის დიდი პრობლემა თუ თქვენ იმას შეაფასებთ რომ ეს უნდა იყოს ეფექტური ბაღი წარმოება უნდა იყოს 50-60 ტონა ყველაფერი ეს მოქმედებს ბევრ ქიმიკატები რომელიც ბევრი საქართველოს საერთოდ არ შემოდის. ანუ დღეს საქართველოში ქიმიკატები შემოდის, მაგრამ არ შემოდის ის იმ ასორტიმენტით, რაც ევროპაში მაგალითად ამერიკაში დაშვებულია, რაც პრობლემას გიქმნით? ეს სწორად მოვიდა? ეს ჩვენ ლაპარაკობთ, აი თქვა წამლებზე. რაღაცა წამალი მაშინაც შემოდიოდა და რაღაცა სვავდით და კურნალობდით. მაგრამ როდესაც უკვე საჭირო არის სპეციფიკური წამლი, სპეციფიკური დავადები, სპეციფიკური იმის მიმართ ეს აღარ არის უკვე. და ეს დავადება, რომელსაც მე გეტყვით, რომ ეს დროის საკითხი არის, იმიტომ რომ ბაღები ხო 20-25 წლით ვას რა შეეხება 20-25 წლით. იგივე კაკლებზეც არის, კაკლის ინტენსიური მთელი რიგი დავადებები არის. თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ კიდევ ჩვენთან საქართველოში აი ესეთი სპეციალისტები არ არიან ბაღის მოვლის, წამლობის და რაღაცების, ეს დიდი რისკია საერთოდ ანუ გამოსავალი არის ევროკავშირის და ამერიკის ბაზარზე. იგი პრინციპის გადმოტანა. რასაკვირველია იმ ქვეყნებში, სადაც პრეცედენტი ამისი არ მაქვს. სხვა ის ინცნავე კითხვა. თქვენ წაღან ახსენეთ ის რამდენიმე ბაღი, რომელსაც პრობლემები შეექმნა. აი მიზეზები რა იყო? ეს მიზეზები თუ არ იყო და ამას გვიდასტურებთ, სხვა რა მიმართულებით არსებობს? ნერგების პრობლემა უმეტეს შემთხვევაში. ხო, აი უფრო მეტად ნერგების პრობლემა იყო, კი ეს კიბოს რო ეძახიან კაკალს ეს დაემართა კიბო და ანუ მსგავსი შემთხვევა და მსგავს რამდენიმე შემთხვევას ქონდა. ეს კიბოს უყურნი დაბადება არის, რომელიც იმკურნება. ხო, მაგრამ ანუ ძალიან დიდი ნაწილი ვერ გადაარჩინეს. ანუ გვიანი იყო მათი მხრიდან ჩარევა, ან დროზე ვერ მიაკვლეს ან მიზეზ თურის გამო მოხდა და აი უფრო ეს იყო ძირითადად ეს მიზეზები მსახურობდა. მაგრამ როგორც დანერგე მომავალის ტოპ მენეჯერს შეიძლება და ეს არ არის პირდაპირ თქვენს ქვეშ ეგ თემა, მაგრამ რაზეც ბატონი რეზო საუბრობდა პირდაპირ ჩივილები ამ პრეცედენტი ამისი სხვა მეურნეობიდან არა ნამდვილად რა ის ჩვენამდე არ მოსულა. ქიმიკატებთან ანუ ხელმისაწვდომობის პრობლემა შექმნდეს ვინმე მსგავსი ანუ არსად არანაირი მომართვიანობა ჩვენთან ფიქსირდება ხოლმე ყოდ რიგ საკითხებზე მსგავსთან დაკავშირებით ეს თემა არ ყოფილა. ეს თემა საერთოდ არ ყოფილა კი ბატონო. ახლა ის რო აღნიშნეთ რომ ანუ არ ყავს მაგალითად ისეთი აგრონომები ესეთი დიდი გასაგები არის მაგრამ ეს რო აი შხამქიმიკატების ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით ახლა სიმართლე ვიხარ პირდაპირ ახლა მე გეტყვით ხა ჩემ იმას პროგნოზია ხო საჭირო პროგნოზი ის არის რომ ჩვენი ამ წლების შემდეგ ახლა რომ უკვე ძველი ბაღები თითქმის განადგურებული არის და ძალიან ცოტა მოსავალი არის. საქართველოში იმპორტი უფრო მეტად გაიზრდება და ჩვენი ბაღები იქნება არ ეფექტური და ფაქტურად მოსავლიანობა უფრო შემცირდება. თუ ვინმე სახსად იაკეთებს ამ სტატიკას, ჩვენ ამას მალე მივიღებთ. და სიტყვაზე ვამბობ ის თემა რომ მოიხსნას არ თქვენ ბრძანეთ, რაც თქვენთვის დადგა პრობლემა, შეიძლება ეს დანერგე მომავლის ფარგლებში არ იყო ამის პრეცედენტი, მაინც ესეთ პროგნოზად რჩებით? შხამქიმიკატების თემა მოგვარდა. მე გეტყვით, სახელმწიფო ფასილიტაციას უკეთებს. არა, მე კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც დადგება ჩემი აზრით,
რომელიც მე მაინც ვთვლი რომ თუ ბიუჯეტი დებს ფულს, ესეც უნდა გაითვალისწინოთ. რა გაითვალისწინოთ? თქვა 2 ჰექტარია საშუალოდ 100 ტონა მოსავალს მიიღებს. რა უნდა გქონდეს 100 ტონას? როგორ ფიქრობთ? ფერმერს საჯანდაბაში უნდა წაიღოს ეს ხილი. აი ეგ თუ ჯანდაბაზია საქმე ის ფერმერიც არის. არა, მე ვეკული ჯანდაბა რატო ვარ, იმიტომ რომ ბოლომდე არ არის დათვლილი ყველა 엘ემენტი, როგორც სახელმწიფო ფული გახდეს ეფექტიანი. მე რატო გეუბნებით, იმიტომ რომ იპასუხებს შესაძლებელი. ანუ ეს სადაც წაიღოს ბენეფიციარებმა ეს მოსავალი, ну ცოტა იქიდან მე იმიტომ აღვნიშნე ზუსტად თავი დასაწყისში, რომ ბენეფიციარიც თავის და წილად წევს ხარჯს. ის არის სრულად ასე ვთქვათ, ან ბიზნეს გადაწყვეტილებას იღებს, თავის თავზეც იღებს რისკს, იქიდან გამომდინარე, რომ თუ სახელმწიფო მაგალითად ერთ ბენეფიციარზე 100.000 მაქსიმალურ თანხას გასცემს, ბენეფიციარის წილად დამიჯერეთ, რომ 70-80.000 იქვე მოსდევს ინვესტიციაში. შესაბამისად, როგორც ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება გაანალიზება, მათი მხრიდანაც ხდება მსგავსი. მისი თანაინვესტირება მაგ დროს რა უნდა, ab 70.000 ლარს რო სიტუაცია ინვესტიციას შესაბამისად უნდა შეისწავლო ბაზარიც, უნდა შეისწავლო სად უნდა მოახდინო რეალიზაცია. გარდა ამისა, სახელმწიფო რას აკეთებს? აკეთებს იმას, რომ იქნება შესაბამისი ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურა, რა თქმა უნდა, შესანახი მათცივრები არის, საწყობები არის და გადამამუშავებელი ქარხნები ფინანსდება აქტიურად. აქედან გამომდინარე, ეს ნედლეული რომ მე მოხდეს შენახვა, სწორედ შენახვა, ჩაბარება, მსგავსი ხელშეწყობის არაერთი პროექტი გვაქვს და აქედან გამომდინარე, მარტო ეს არ არის რომ ბაღი გაშენდეს, მერეც ნებისმიერ ასე ვთქვათ ეტაპს მივყვებით და შესაბამისი ღონისძიებები წინასწარი კონსულტაციები ბატონო ეს დანერგე მომავალი არ არის ამ თემის პირდაპირ ბენეფიციარის სოფლის მეურნეობის სამინისტროში ამ თემაზე გქონდათ გულისხმობ შხამგემიკატების თვალსაზრისით. გქონდა დაახლოებით 1 წლის წინათ ხედვა იქ თანამშრომლები რომელიც ცოტა ასაკოვანი არის, აი გეგონება იმას საბჭოთა კავშირში ცხოვრობდნენ და ისე უყურებენ ამ საკითხს, რომ რა ვქნათო ჩვენ ხალხს ხო არ მოვწამლავთო. ავწამლოთ მე და თქვენ ხალხს ჩვენ წაღარები ვართ ატანერგე. ხო და საქმე რა არის რომ თქვა როდესაც ირაინდეს შემოდის ეს ვაშტი შხამქიმიკატებს ხმარობენ ან პოლონეთიდან იქ ის არაფერი არ არის. სატელევიზიო ნაწილშიც გახდება ეს თემა ჩვენი განხილვის საგანი სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან. მადლობა მობრძანებისთვის, მადლობა აქცენტებისთვის, მადლობა პასუხისთვის, წარმატებებს გისურვებთ. დანერგე მომავალს, მადლობა კომპანია ჩირინას და მის დამფუძნებელს ზევას ვაშაკიძეს, მარიამ მეკოშკიშვილს, იგი პროექტი დანერგე მომავალის ხელმძღვანელია. ჩვენ რეკლამაზე გავალთ და სულ რამდენიმე წუთში ნინი ლონგურაშვილი უკვე გაუძღვება თემას, ეყოლება თუ არა ქვეყანას დიპლომატიური რანგის ახალი თანამშრომლები და საერთოდ რა საჭიროა და საჭიროა თუ არა კომერციული ატაშეები. ხის თუ არა ამაზე თანხების ხარჯვა. სულ რამდენიმე წუთში დაგვალოდეთ, საქმიანი დილა გრძელდება. ეყოლება თუ არა საქართველოს დიპლომატიური რანგის ახალი თანამშრომლების კითხვა კვლავ კითხვად რჩება მიუხედავად იმისა რომ მთავრობამ კომერციული ატაშეების კონკურსი ჯერ კიდევ მარტში გამოაცხადა. ნინი ლონგურაშვილი შემოგვირდება ახლა ამ თემით ნინი დილამშვიდობის და გაქვს თუ არა შენ პასუხი ამ თემით დაინტერესების შემდეგ რას ფიქრობს მთავრობა და რა გადაწყვეტილება აქვთ მიღებული. მოგესალმები ანა, მივესალმები საქმიანი დილის მაყურებელს. სიამოვნებით გაგცემდი პასუხს კითხვაზე, თუმცა გამიჭირდება. ამ თემაზე საუბარი მთავრობის წევრებსაც უჭირთ, მაგრამ როგორც აღმოჩნდა, ფიქრით ფიქრობენ. ეს ფიქრები კი სამინისტროში უკვე თვეებია, რაც გრძელდება. კომერციული ატაშეს თანამდებობაზე სამინისტრომ კონკურსი ჯერ კიდევ მიმდინარე წლის 6 მარტს გამოაცხადა. აპლიკანტებისგან განაცხადების მიღება კი აპრილში დასრულდა. ეს ეკონომიკის სამინისტრო იწყებს კონკურსს კომერციულ ატაშეებზე. ჩვენ მოგეხსენებათ, რომ საერთაშორისო ვაჭრობის განვითარების კუთხით გონდა კომპლექსური გეგმა და გვაქვს და ამ გეგმას ნაბიჯ-ნაბიჯ ვახორციელებთ. ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი გახლავთ კომერციული ატაშეების ინსტიტუტის დანერგვა.
ჩვენ ვიცით, რომ მთავრობას კომერციული ატაშეების დანიშვნა 6 ქვეყანაში სურდა: ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასა და თურქეთის რესპუბლიკაში, დიდ ბრიტანეთში, არაბთა გაერთიანებულ საემიროებსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში. თუმცა, ქვეყანას ინვესტიციების მოზიდვის მოვალეობის შემსრულებლები არც ერთ აქ ჩამოთვლილ ქვეყანაში ამ დრომდე არ ჰყავს. ეკონომიკის მინისტრისგან გუშინ შევიტყვეთ, რომ მისი წინამორბედის დაანონსებული ინსტიტუტი შესაძლოა არც შეიქმნას და ინვესტიციების მოზიდვისთვის საელჩოებში უკვე დასაქმებული კადრები გადამზადდნენ. ეკონომიკური ატაშეებზე ჩვენ გვაქვს აზრი, რომ გავაკეთოთ გასაზრდელი მოდიფიკაცია ამ იდეის. ჩვენ უფრო გვინდა გამოვიყენოთ ეს ინსტიტუტი, უფრო გამოვიყენოთ როგორც თვითონ საელჩოებში ეკონომიკური საქმიანობის გაძლიერების სახით. და რა თქმა უნდა, ის სამუშაო, რაც ჩავატარეთ კანდიდატების შესარჩევად, ეს შემდეგ ეს არანაირად ქუჩად არ შეივლის, მაგრამ ჩვენ გვინდა ეს უფრო გამოვიყენოთ, შეიძლება ეს ინტეგრირებული უნდა იყოს უფრო საელჩოებთან. და იმ საელჩოებში უნდა გაძლიერდეს ეკონომიკური ნაწილი. და აი ამისთვის გავაკეთებთ ამას, ამიტომ ეს ექნება ესეთი მოდიფიცირებული სახე. ანუ ატაშები შეიძლება აღარ იყოს ესე ცალკე პირები, როგორც შეიძლება აღარ იქნან. ქობულიამ ქუმსიშვილის იდეა ერთგვარად დაიწონა მინისტრს. ეს პირდაპირ არ უთქვამს, თუმცა შთაბეჭდილება უდავოდ ასეთი რჩება. მისგან განსხვავებით უფრო პირდაპირები ამ პროექტის შეფასებისას ტრადიციულად ოპოზიციის წევრები იყვნენ. დიპლომატებისათვის უჩვეულოდ ერთმნიშვნელოვანი პასუხები ჰქონდათ ქართული საელჩოების ყოფილ თანამშრომლებსა და ხელმძღვანელებსაც. ასე მაგალითად, რომან გოცირიძე ამბობს, რომ საელჩოების უმრავლესობა უსაქმურად არის და ამ დროს მთავრობა დამატებით კომერციულ ატაშეებს არ უნდა ნიშნავდეს. მთავრობა კომერციულ ატაშეებს ნიშნავს უცხოეთში, რომელზეც დამატებითი ფული უნდა დაიხარჯოს, მაშინ როცა საელჩოების უმრავლესობა არის უსაქმურად და იქ მომუშავე ადამიანები მინიმალურად არიან დატვირთულები. სწორედ საელჩოები უნდა იყვნენ ინვესტიციების მოზიდვით დაკავებულები და საკუთარი რესურსებით და კვალიფიციური კადრებით უნდა აკეთებდნენ ამას და არა რაღაც ახალი და ხარჯიანი სამსახურების შექმნით. BMG-სთან საუბარში ატაშეების აუცილებლობა აღმოჩნდა, რომ ვერც ნონა მამულაშვილმა დაინახა. საქართველოს შვეიცარიის ბიზნეს ასოციაციის პრეზიდენტის აზრით, ქვეყანაში მეტი უცხოური ინვესტიციის მოზიდვა საელჩოების აქტიური ჩართულობითაც შესაძლებელია. პირველ რიგში უნდა შეფასდეს საქართველოს საელჩოების რესურსი, რომ ვიცოდეთ, რამდენად არის შესაძლებელი მათი გამოყენება. ქვეყანაში მეტი ახალი ინვესტიციის მოსაზიდად. შესაძლოა საჭიროა საელჩოების შესაბამის თანამშრომელთა კვალიფიკაციის ამაღლება ან გადამზადება, ან კიდევ მათი ჩანაცვლება ორმაგი პროფილის კადრებით. ამის შემდეგ კი უნდა გაიწეროს თუ რითი ფასდება საელჩოების საქმიანობის ეკონომიკური კომპონენტი, რადგან ჩვენი ქვეყნის სოციალურ-ეკონომიკური გამოწვევებიდან გამომდინარე, ეკონომიკური დიპლომატია ერთ-ერთი ძირითადი პრიორიტეტი უნდა იყოს. მოკლედ კიდევ ერთი მოსაზრება ჩვენი შემდეგი სტუმრისგან უნდა მოვისმინოთ, სჭირდება თუ არა საქართველოს ეკონომიკური ატაშეები. მამუკა ჟღენტი საქართველოს ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის დამფუძნებელი არის ჩვენი გადაცემის სტუმარი და სწორედ მასთან ერთად გავშლით მომხრეებისა და მოწინააღმდეგეების არგუმენტებზე საუბარს. მოგესალმებით ბატონო მამუკა, თუ გესმით ჩვენი. დილა, მშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. მოგესალმებით, მადლობა ჩართულობისთვის. ბატონო მამუკა, ალბათ მოისმინეთ არგუმენტები, რაც ჩვენს ეთერში გაჟღერდა. პირველ რიგში თქვენი პოზიცია როგორი არის? მომხრეების შეფასებებს იზიარებთ თუ მოწინააღმდეგეების? მე ვიზიარებ, რა თქმა უნდა, მოწინააღმდეგეების შეფასებას, ვინაიდან ეს არის ის გადაწყვეტილება, ის პრაგმატული მიდგომა, რომელიც ჩვენ გვჭირდება, რათა დაიზოგოს რესურსები და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ჩვენი საქმიანობა, მათ შორის ინვესტიციების მოზიდვის თვალსაჩინო იყოს მეტად ეფექტური და მეტად ასე ვთქვათ, უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის და აქედან გამომდინარე, ვერ ვხედავ ვერანაირ მიზეზს, ვერანაირ დასაბუთებას იმისათვის, რათა ეს ახალი ასე ვთქვათ, თანამდებობები შეიქმნას საელჩოებში, მოხდეს რესურსის საკმაოდ სერიოზული რესურსის დახარჯვა ტყუილუბრალოდ და გარდა ამისა, იგივე კოორდინაციის მოღვევა საელჩოების საქმიანობაში. თუნებას მომცემთ, მე გავიხსენებ, როდესაც ეს ინიციატივა თავიდან გაჟღერდა ჩვენი ხელისუფლების მხრიდან, მაშინ საუბარი იყო და ერთ-ერთი არგუმენტი გახდათ ის, რომ აი თურმე საქართველოში მაგათაც ბევრ საელჩოს გააჩნია ესეთი ინსტიტუტი, გააჩნია კომერციული ატაშე. მაგრამ სამწუხაროდ ვერც ერთი მაგალითი ვერ იქნა მოყვანილი იმისა, თუ რომელ იმ ქვეყანას გააჩნია საქართველოში კომერციული ატაშე საელჩოში, რომელიც ლამობს საქართველოსთან ინვესტიციების მიზიდვას საკუთარ სახელმწიფოში. ეს როგორც წესი, პირველი ამოცანა კომერციული ატაშეს არის მისი, ანუ იმ ქვეყნის ბიზნესების, მეწარმეების, კომპანიების ინტერესების დაცვა ადგილსამყოფელ ქვეყანაში. აი, როდესაც ჩვენი კომპანიები, ასე ვთქვათ,
გახდებიან უფრო ეფექტურები, როდესაც ჩვენი კომპანია რა ვიცი, ყულა იქნება თუ ნებისმიერი სოფლის მეურნეობის სფეროში თუ არ ვიცი, საბანკო სფეროში დაიპყრობენ ევროპას, მოდით ასე ვთქვათ, ცოტა ასე ვთქვათ, დავაშარჟოთ. როდესაც ჩვენი კომპანიები იქნებიან სერიოზულად წარმოდგენილები თუ ევროპის უცხოეთის სახელმწიფოებში, ამ შემთხვევაში აი ესეთი შერჩევით ისაც არა ყველგან არჩევით და ამ თანამდებობის შემოღება შესაძლებელია იყოს მიზანშეწონილი, მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ მოვიზიდოთ ინვესტიციები, ეს არის უბრალოდ რესურსის ხარჯვა და დამიჯერეთ ელჩებზე უკეთესად და ელჩების რანგის გათვალისწინებით მათზე უფრო მეტი ხელმისაწვდომობა და ასე ვთქვათ, ეფექტიანობა ამ თანამშრომლებს ნამდვილად არ ექნება. ბატონო მამუკა, საინტერესო არის, როდესაც თქვენ იყავით ელჩი, იმ პერიოდში იდგა თუ არა საელჩოების წინაშე გამოწვევა დამატებითი კადრების ყოლისა, ვინც კონკრეტულად აი საინვესტიციო მიმართულებაზე იმუშავებდა? მოგახსენებთ, ეს იდეა არ ახალია ნამდვილად, ეს მოყოლებული შევარდნაძის პერიოდიდან რამოდენიმეჯერ იყო ასე ვთქვათ განხილული სხვადასხვა ხელისუფლებების მხრიდან, თუმცა ყოველთვის კეთდებოდა აბსოლუტურად ლოგიკური და პრაგმატული ანალიზი, როდესაც ის დანახარჯი, რასაც ეს ასე ვთქვათ ინიციატივა მოითხოვს, მისი განხორციელება არანაირად არ იყო შესაბამისობაში იმ მოგებასთან, რომელიც შესაძლებელია მიეღო ქვეყანას. ბატონო მამუკა, ჩავერთვები ელჩებს აქვთ შესაბამისი კონტაქტები, დრო და ან შესაძლებლობა, რომ თავად გაუძღვნեն მთავრობის აი ამ დაკვეთას? მე მოვისმინე ბატონი რომანის კომენტარი გორცეძეს, როდესაც ის ბრძანებს, რომ საელჩოები არაფერს არ აკეთებენ, ნამდვილად არ დავეთანხმები ამაში. ეხლა არის რა თქმა უნდა ხარვეზების, თუმცა ჩვენი საელჩოები სხვადასხვა მიმართულებით მუშაობენ და საკმაოდ დატვირთულები არიან. ჩვენს ელჩებს ყოველ შემთხვევაში დიდ ნაწილს ყოველთვის ჰქონდა და გააჩნდა შესაბამის კონტაქტები, მაგრამ პრობლემა სხვა მიმართულებაშია და პრობლემა სხვა ასპექტშია. კერძოდ ის, რომ თუ ელჩს არ მიაწოდეს შენი ამომწურავი ინფორმაცია, არა ის, რომ საქართველოს საერთოდ უნდა ინვესტიციები და ჩვენ მომხრევართ უცხოური ინვესტორების შემოსვლის, არა, ეს არ არის საკმარისი. ელჩებს უნდა ჰქონდეთ ტარგეტირებული, კონკრეტულად ფოკუსირებული და დეტალური ინფორმაცია, რომ აი ამ განსაზღვრულ პერიოდში, აი ამ მიმართულებით, ამ სფეროში, ამ ადგილას, ამ გეოგრაფიულ ასე ვთქვათ ნაწილში ჩვენ გვესაჭიროება, ჩვენ ხედავთ რესურს, ანუ სახელმწიფო ხედავს რესურსს, რომ მოვიზნოთ ინვესტიცია, აი ესეთი ამ სახის ინფორმაცია უნდა გქონდეთ. აი კერძოდ შემიძლია მოვიყვანოთ დაგოს დადებითი მაგალითი, მაგალითად ტურიზმის მიმართულებით, ხო? მაგრამ რაც შეეხება ინვესტიციებს, რაც შეეხება ეკონომიკური განვითარების ასპექტებს, ელჩებს გააჩნიათ ჩემი ინფორმაციით მხოლოდ საერთო ასე ვთქვათ მესიჯი, საერთო მესიჯ ბოქსი, რომ საქართველოს ღია და ჩვენი საკანონმდებლო რეგულაციები იძლევა საშუალებას, რომ უცხოელმა ინვესტორმა ადვილად განახორციელოს ინვესტიციები, მაგრამ ამით ხავდება ყველაფერი. სამწუხაროდ დღევანდელ დღეს თუ ინვესტორს უნდა საქართველოს შემოსვლა ის თუნდაც გვიპოვის, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ ის მოვიზიდოთ, საჭიროა მას უფრო მეტი დეტალური ინფორმაცია გავასწროთ, შევთავაზოთ გარკვეული პირობები და აქედან გამომდინარე ეს შესაძლებელია თუ ელჩებს და საელჩოებს ექნებათ მეტი, უფრო დეტალური ტარგეტირებული, ასე ვთქვათ, ფოკუსირებული გარკვეულ სეგმენტებზე ინფორმაცია, რომელთაც ისინი შეძლებენ უკვე ადამიანებთან არა ზოგადი ენით საუბარს, არამედ კონკრეტულად და უკვე იქნება კონკრეტული შეთავაზებები, კონკრეტული წინადადებები, რაც რა თქმა უნდა, ბევრად გააზრდეს ეფექტიანობას. ამიტომ ელჩებზე გადაბრალება და საელჩოებზე გადაბრალება ან ახალი ინსტიტუტის შემოღება, ახალი თანამდებობის შემოღება მხოლოდ იმისათვის, რომ ვითომ ამას რაღაცნაირად უშველოთ, ეს რეალური არ არის და ჩემი აზრით ჯობია. თუმცა გუშინ BMG-ისთვის გახდა ბატონო მამუკა ცნობილი, რომ შესაძლოა აღარც დასჭირდეს მთავრობას კომერციული ატაშების ცალკე დანიშვნა და შესაძლოა მოქმედი დიპლომატები გადამზადდნენ. ბატონო მამუკა, წეღან თქვენ ახსენეთ რომან გოცირიძეს შეფასებებს შეეხეთ, უпростоრად თქვენ მაინტერესებს თქვენი აზრი, იზიარებთ თუ არა თქვენი კოლეგების მისამართით გაკეთებულ მის შეფასებას, რომ ელჩები დღეს უსაქმურები არიან? მე მგონი მოგახსენეთ ამის თაობაზე არ ვიზიარებთ ნამდვილად ბატონო რომანის ამ შეფასებას, არ არის ეს ნამდვილად ასე, მაგრამ თუ თქვენ ისნებართვით დაუბრუნდები რას თქვენ ბრძანებთ, მე ნამდვილად იმედი მაქვს, რომ ახალი ასე ვთქვათ შემადგენლობით ეს მთავრობა მით უმეტეს საგარეო საქმეთა სამინისტროში ახალი ხელმძღვანელი გახლავთ, ადგილზე ეკონომიკის სამინისტროში პრემიერ-მინისტრი შეიცვალა. მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ წინა ასე ვთქვათ შემადგენლობის გადაწყვეტილება რაღაც სხვა მიზეზებითაც იყო განპირობებული, როდესაც საგარეო საქმეთა სამინისტრო, რომლის ხელმძღვანელობა ყოველთვის დარწმუნებული ვარ, აშკარად ასე ვთქვათ იზიარებდა და
მისთვის არ იყო ახალი რომ ეს ინსტიტუტი იქნებოდა მიუღებელი და კოორდინაციას მოარღვევდა და იქნებოდა არაეფექტური, მაგრამ სამწუხაროდ ბატონი ყოფილ წინამინისტრს არ გააჩნდა ალბათ იმის საშუალება, რომ ასე ვთქვათ ბატონი ქუმსიშვილის იდეები და პრემიერის მიერ მოწონებული ასე ვთქვათ წინადადებები რაღაცნაირად გაეკრიტიკებინა ან წინააღმდეგ წასულიყო. მე იმედი მაქვს რომ ახალი ხელმძღვანელობა სამინისტროს ყოველ შემთხვევაში და დარწმუნებულია პრემიერის, იმიტომ მას ყავს ახალი მრჩევლები, ვისაც შეუძლიათ რეალური და საღიაზრე მიაწოდონ. მე იმედი მაქვს რომ ამ იდეას გადახედავენ და სწორედ რაზეც მე მგონი მინისტრი ბრძანებდა თუ ავსწრებით თქვენს სიუჟეტში მოახდენენ თუდაც გადამზადებას, მაგრამ მეორე გადამზადებაც არ არის ჩემი აზრით ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი, ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია ცენტრში, ანუ თბილისში მეტი მუშაობა და საელჩოებისთვის მეტი ამომწურავი და ყოვლისმომცველ ინფორმაციის მიწოდება, რომელსაც საელჩოები გამოიყენებენ და აი მხოლოდ ამის შემდეგ იქნება ალბათ შესაძლებელი უკვე შევაფასოთ რამდენად ეფექტურად მუშაობენ საელჩოები და რამდენად ასე ვთქვათ ეს საკითხი საჭიროებს შემდგომ გადახედვას. მადლობა ბატონო მამუკა, მადლობა თქვენი ჩართულობისთვის. მამუკა ჟღენტი საქართველოს ევროპულ ფასეულობათა ინსტიტუტის დამფუძნებელი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში. მადლობა მას კიდევ ერთხელ ჩართულობისთვის. მე კი მაყურებელს შევახსენებ, რომ კომერციული ატაშების დანიშნა და მოქმედი დიპლომატების გადამზადება 6 ქვეყანაში იგეგმება, თუმცა როდის ეს მხოლოდ მაშინ გვეცოდინება, როცა მთავრობა ფიქრის რეჟიმიდან გამოვა და კონკურსის შედეგებს გაგვაცნობს. ნახოთ ამ კონკურსის შედეგები, წარმოდგენილი კანდიდატურები საბოლოო ჯამში რა თანამდებობაზე იქნებიან გამწესებულები. გუშინ ეკონომიკის მინისტრმა ისაუბრა, რომ ისინი არ დაეკარგებიან, თუმცა როგორც ჩანს პროექტის განხორციელებაზე იმ ფორმით, რა ფორმითაც ის დაანონსებული იყო, დღეს ბევრი კითხვის ნიშანი არსებობს. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება წინ და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. მაიასი და მოინძე დაგვიბრუნდა საქმიანი დილის ეთერში და დღეს არც ისე გვიან, მაგრამ მაინც ზაფხულის ტურისტულ სეზონს შევაჯამებთ და უახლეს სტატისტიკას მივიხილავთ. დღეს ის გიორგი ჩოგოვაძის ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს მას მისლობს მაიკო დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, დიდი მადლობა წარდგენისთვის. დღევანდელი ჩვენი რუბრიკის სტუმარია ბატონი გიორგი ჩოგოვაძე, საქართველოს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელიც დღეს გაგვაცნობს უკვე საქართველოში ტურიზმის ინდუსტრიის განვითარების ბოლო ტენდენციებს და სამმავალ გეგმებს. დილამშვიდობის გიორგი, დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ჩვენ ფაქტიურად ზაფხულის მერე არ შევხვედრილი ვართ და არ შეგვიჯამებია ზაფხულის ტურისტული სეზონი. სანამ ზამთრის გეგმებზეც გადავსულვართ, იქიდან გამომდინარე უკვე ძალიან მოახლოვდა სეზონი. მოდით მოკლედ შევაჯამოთ ზაფხულის ტურისტული სეზონი და ბოლოდროინდელი განვითარების ტენდენციები. ჩვენ გარკვეულწილად გავამებივრეთ საზოგადოება, როცა პოზიტიური ინფორმაციას ვაწვევთ სტატისტიკის შესახებ და ზაფხულიც არ იყო გამონაკისი ამ კუთხით, თითქმის 3 მილიონმა ადამიანმა მხოლოდ ზაფხულის თვეებში იმოგზაურა საქართველოში. ასევე მნიშვნელოვანია, რომ შევაჯამოთ იანვრიდან სექტემბრის ჩათვლით ის ინფორმაცია, რაც უკვე ხელთ გვაქვს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ 17.7% არის გაზრდილი ტურისტების რაოდენობა საქართველოში. ამავდროულად აქ მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება არ შეეჩვიოს ამას როგორც მოცემულობას, იმიტომ რომ როგორც მთავრობა, ასევე კერძო სექტორი ძალიან ფრთხილად უნდა იყოს იმ მიმართულებით, რომ მეტი ადამიანი მოვიზიდო და ამავდროულად უკეთესი ხარისხი შევთავაზოთ ამ ადამიანებს. იმიტომ რომ კერძო სექტორმა ყველაზე კარგად იცის, რამდენად ფაქიზია ეს თემა და რამდენად მნიშვნელოვანია მათთვის ნებისმიერი ტურისტული ნაკადის ცვლილება, როგორ აისახება ეს მათ ბიზნესზე პირველ რიგში, რა თქმა უნდა. და ამავდროულად სახელმწიფოსაც ესმის და შენც როგორც შემყოფილ კოლეგას გესმის, რამდენად მნიშვნელოვანია გაგრძელება იმ აქტივობების, რომელსაც ქვეყანა აკეთებს და ეს თავისთავად არ ხდება და იმ გლობალურ კონკურენციულ პირობებში არასორი იქნება თქვათ, რომ ტურისტები ისედაც შემოვლენ თავისთავად. მარტივი მაგალითი რო ავიღოთ, ისეთი ცნობილი ბრენდებიც კი, როგორც არის Coca-Cola, პირიქით ზრდის მარკეტინგულ ბიუჯეტებს, ზრდის აქტივობებს იმისათვის, რომ მოცემულობა არაფერი არ არის დღევანდელ სამყაროში, იმიტომ რომ ძალიან დიდია გლობალური კონკურენცია ყველა მიმართულებით. არის თუ რაიმე ტიპის ღონისძიებები დაგეგმილი, რომ თუნდაც ის გამოწვევები, რაც დღეს არის მომსახურების ხარისხის კუთხით, გაიზარდოს საქართველოში? რა თქმა უნდა, ჩვენ მარტო ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია დაახლოებით 1400-1500 ადამიანს წელიწადში თავისი ხარჯებით ამზადებს, ანუ კერძო სექტორისათვის, ტურიზმის კერძო სექტორისათვის ეს მომსახურება და ეს ტრენინგები არის უფასო, თუმცა ამავდროულად მოკლევადიანად ეს სწორი არის, მაგრამ გრძელვადიანად განათლების სამინისტროსთან თუ გაქვთ რაიმე ტიპის თანამშრომლობა, რომ რაღაცა ისეთი საფუძვლიანი რეფორმები განხორციელდეს? განათლების სამინისტროსთან ძალიან აქტიურად თანამშრომლობთ ორი მიმართულებით. ერთი გახლავთ, რომ საქართველოში
გავაჩინოთ მეტი საერთაშორისო სტუმართმასპინძლობის სკოლის წარმომადგენლობა, ან ერთობლივი პროექტები. ამ მიმართულებით არის ლეროშეს სკოლა, შვეიცარიის ალბათ ევროპაში ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო სტუმართმასპინძლობის ეგრეთ წოდებული ჰოსპიტალიტი სკოლა, ასევე ფრანგული ვიტელი. თუმცა ამ მიმართულებით კიდევ ბევრია სამუშაო და თვითონ განათლების სისტემაში მნიშვნელოვანია რომ მეტი პრაქტიკა იყოს ამ ადამიანებისათვის, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ და ტელემაყურებელმაც იცის რომ ტურიზმი ძირითადად პრაქტიკაა, იქ თეორიული უნარჩვევები უფრო ნაკლებად მოთხოვნადია კერძო სექტორის მიერ და ეს ადამიანი რომელიც ამთავრებს ამა თუ იმ პროფესიას უმაღლესი სასწავლების მიმართულებით, მას უნდა ქონდეს ის კონკრეტული უნარჩვევები, რომელიც გამოადგება კერძო სექტორს. როგორია სახელმწიფო პოლიტიკა რეგულაციების მიმართულებით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი გამოსავალს მხოლოდ ასეთი ტიპის ბიუროკრატიაში ხედავს. ჩვენ ახლა გავხსენით ძალიან საინტერესო პლატფორმა დიალოგის იმისათვის რომ საზოგადოება ამ შემთხვევაში ტურიზმის კერძო სექტორთან ჩამოყალიბდეთ იმ პოზიციაზე როგორი უნდა იყოს რეგულაციები, რიგ შემთხვევაში უნდა იყოს თუ არა საერთოდ, თუმცა მოთხოვნა ყოველ შემთხვევაში ემოციური განწყობა დღესდღეობით რომ მეტი იყოს რეგულაცია ამ მიმართულებით არის. ეს რა თქმა უნდა ეტაპობრივად განხორციელდება და სერტიფიცირება იქნება პირველი ეტაპი სანამ ლიცენზირებაზე გადავალთ ეს იქნება ტურისტული კომპანიების გიდების თუ იგეგმება პროცესი რომელიც ხელს შეუწყობს იმას რომ ერთის მხრივ თან საინტერესო ის არის რომ ადამიანები კომპანიები რომლებიც ლაპარაკობენ კაც ლიცენზირებაზე ისინი უნდა ხვდებოდნენ რომ ამ შემთხვევაში ვიღაცები დარჩებიან ლიცენზირების გარეშეც ჩვენი ამოცანა რა თქმა უნდა ის რომ საერთო შედეგი დადგეს და არავის არ შეუზღუდოთ საქმიანობის სფერო, თუმცა გარკვეული მიმართულებებით იგეგმება გამკაცდეს კონტროლი. როდის გაწოდინება ამაზე დეტალები სასტუმროებთან მიმართებაში იქნება თუ მარტო ტურისტულებთან და კიდევ სასტუმროებთან მიმართებაში ჩვენ მქონდა ახლა ბოლო შეხვედრა Union Star-ი ესეთი კომპანია რომელიც ევროპის 30-მდე ქვეყანაში აკეთებს ვარსკვლავების მინიჭების საკითხს. ანუ სასტუმროებთან მიმართებაში არის ძალიან კაცრი კონტროლი სახანძრო და უსაფრთხოების მიმართულებით, რომელიც რეგულაციაც უკვე ძალაშია, თუმცა თუ ლაპარაკობთ ვარსკვლავების მინიჭების ნაწილზე, არის ქვეყნები, სადაც ეს არის აბსოლუტური ვალდებულება, არის ქვეყნები, სადაც ეს ნებაყოფლობითია. ამ მიმართულებით ჩვენ ალბათ პირველ ეტაპზე რა თქმა უნდა გავხსნით ფანჯარას რომ ეს იყოს ნებაყოფლობითი, თუმცა გლობალურ სიტუაციაში ვარსკვლავების მინიჭება შეიძლება არ იყოს მთავარი კრიტერიუმი და რატო? თქვენ იცით რომ TripAdvisor-ი ეს პლატფორმები არ სარგებლობენ ამა თუ იმ ქვეყანაში არსებული შეფასების რეიტინგი და იმათი ვარსკვლავები თუ ყვავილები თუ რგოლები როგორც არის წარმოდგენილი მათ საიტზე დამოკიდებულია მხოლოდ უკვე ნამყოფი მათი კლიენტების შეფასებაზე ამა თუ იმ მიმართულებით. ამავდროულად გაგრძელდება ის რომ ჩვენ წავახალისებთ საერთაშორისო ბრენდული სასტუმროების შემოსვლა საქართველოში. თუმცა ერთი რაღაც მინდა კითხვა, ანუ ძალიან ბევრი სასტუმრო იხსნება და ფაქტურად ბუმია თბილისშიც და გარკვეულ რეგიონის ქალაქებშიც და კურორტებზეც. თუმცა ამ ზაფხულს მიუხედავად იმისა, რომ ტურისტების ნაკადი საკმაოდ გაიზარდა პროცენტულად, სასტუმროებს ჰქონდათ უკვე პრობლემა დატვირთვის შარშანდელთან შედარებით საკმაოდ ისეთი მკაფიო ვარდნა იყო 5-6%. ეს ბრენდულ სასტუმროებშიც იყო და იყო ასევე დამოუკიდებელ ქართულ ბრენდებშიც. როგორ ფიქრობთ თბილისში ეს განაპირობა სასტუმროებს შორის კონკურენციამ თუ აპარტამენტების შემოსვლამ ამ ბაზარზე აგრესიულად როგორც ეს დღეს მოხდა ფაქტურად უკვე? ზოგადად ტურიზმმა გამოიწვია რამოდენიმე მიმართულებით ძალიან გააქტიურება ბიზნესის. იდეაში ჩვენი ამოცანა სწორედ ის გახდათ, რომ ჩვენ გვეჩვენებინა ბიზნესისათვის ძველადიანი ტრენდი, ანუ სტაბილური ტრენდის ზრდის. ამის შედეგად, რა თქმა უნდა, გაჩნდა ახალი სასტუმროებიც, რომლებმაც დაინახეს ბიზნეს პოტენციალი ამ მიმართულებით და ამავდროულად ისევე მსოფლიო ანალოგიის მიმართულებით გაჩნდა ბევრი აპარტამენტი. ადამიანები უბრალოდ იყიდეს, რო უთხრათ მაყურებელს რაზეა საუბარი, იყიდეს ერთოთახიანი ან ოროთახიანი ბინები ძირითადად ქალაქის ცენტრში ან ძველუბანში და ეს ქირავდება ყოველდღიური გაქირავების რეჟიმში. ამ მიმართულებით ყველაზე დიდი კომპანია არის Airbnb. თუმცა ბუკინგ.com-ს დაამატა იგივე. მაინც არის შავი ეკონომიკა. როგორ ფიქრობ მომავალში ამ ღონისძიება იგეგმება თუ არა, რომ სასტუმროები და აპარტამენტები თანაბარ კონკურენტულ გარემოში იყვნენ?
ზოგადად ეს პრობლემა მსოფლიოში დადგა, Airbnb ძალიან ბევრი ქვეყანაში არის ძალიან ბევრი სასტუმროს კონკურენტი და შეაწუხა სასტუმროები უხეშად რო თქვა ამ სიტუაციამ, იგივე არის Uber-ის მიმართულებით, თქვენ ახსენეთ, ბევრი ლიცენზირებული ტაქსი და ტაქსისტი აპროტესტებს იმას, რომ ამა თუ იმ ქვეყანაში გაჩნდა Uber-ის სერვისი, რომელიც ტაქსის ლიცენზიის გარეშე ემსახურება გადაზიდვებში. ამ მიმართულებით იგეგმება ის, რომ ჩვენ შევისწავლოთ ყველაზე კარგ მაგალითს თუ სხვა ქვეყანაში როგორ დარეგულირდა ეს და რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანაა, რომ ერთის მხრივ ლიცენზირებულ სასტუმროებს თუ ტაქსის კომპანიებს არ შეექმნათ პრობლემა, იმიტომ რომ ვიღაცა გადასახადს არ იხდის, ეს არის როგორც ბიზნესს არ შეექმნას პრობლემა და ამავდროულად ის გადასახადი რა თქმა უნდა დამატებითი შემოსავალი აქვს პირდაპირ ქვეყნის ბიუჯეტში და ამის ადმინისტრირება უნდა ნელ დროში ძალიან შეზღუდულებით უკვე ბოლო კითხვას დაგისვამ, რა გეგმები არის ზამთრის ტურისტული სეზონისთვის და პატარა მოკლე რეზიუმე რო გავაკეთოთ. ერთ რაღაცას დავამატებ, უბრალოდ როდესაც საუბრობთ ჩვენ ტურისტების დაზე, ამის უკან რა თქმა უნდა ძალიან ბევრი რაღაცა დგას, ნაწილი ვახსნეთ, მაგრამ უნდა აღვნიშნოთ შემოსავლები. საქართველოში 2016 წელს 2 მილიარდ ამერიკულ დოლარს პირველად აცდა შემოსავლები და ამ დროულად პირველად აცდა 6 მილიონი. თუმცა ეს შემოსავლები ხო რაოდენობის ხარჯზე იზრდება და არა თითო ადამიანზე. გეტყვით როგორი საინტერესო დაკვირვება და სტატისტიკა გვაქვს. თუ პროცენტულად 17.7%-ით გაიზარდა ტურისტების რაოდენობა, შემოსავლები გაიზარდა 23%-ით და ეს რას ნიშნავს? ჩვენ შევძელით ისეთი ადამიანების მოზიდვა ქვეყანაში, რომლებმაც უხეშად რო თქვათ მეტი ფული დატოვეს. ნიშნავს იმას, რომ ჩვენ სწორ სეგმენტებზე მუშაობთ და უფრო მაღალგადახდისმომნარიანი ტურისტები შემოყვავს. ზოგადად რაც შეეხება ზამთრის სეზონს, ჩვენ ორი ძირითადი პიკი გვაქვს მარკეტინგული აქტივობების, ეს არის გაზაფხულზე წინა საზაფხულოდ და რა თქმა უნდა ზაფხულის ბოლოს შემოდგომის დასაწყისში ზამთრის სეზონებისათვის. ზამთარში საქართველოს თავაზობს როგორც სამთოს ათხილამურო მიმართულებას, ასევე დასვენებას დიდ ქალაქებში, ამ შემთხვევაში თბილისი, ბათუმი და ქუთაისი ძირითადად და იმ ტურისტულ პროდუქტებს, რომელიც არ არის შეზღუდული სეზონურობის მიხედვით, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ საქართველოში არის ბევრი მიმართულება და ბევრი ტურისტული პროდუქტი, რომელიც პირდაპირ მიმულია კარგ ამინდთან, ზოგიერთ რეგიონში საერთოდ ხელმიუწვდომელია ზამთრის პირობებში. რაც შეეხება მოლოდინებს, ჩვენ ველით რომ ძალიან წარმატებული და რეკორდული იქნება ზამთრის სეზონით. ზოგადად რახან ვახსენეთ მოლოდინები შემილია გითხრათ, რომ წელს 2018 წელიწადი იქნება პირველი წელი, როდესაც უკვე 3 მილიარდ ამერიკულ დოლარს აცდება შემოსავლები ჩვენ ქვეყანაში ტურიზმიდან 12 თვის განმავლობაში, ანუ 2018 წლის იანვრიდან დეკემბრის ბოლომდე და მნიშვნელოვანია ასევე ტელემაყურებელს ვთქვათ, რომ ამ თანხაში არ შედის ავიაბილეთის ფასი და ეს არის თანხა, რომელიც პირდაპირ საქართველოში იხარჯება. ძალიან საინტერესოა, დიდი მადლობა გიორგი. წარმატებულ ზამთრის ტურისტულ სეზონს უსურვებს საქართველოს და მე გემშვიდობებით შემდეგ სამშაბათამდე ტურიზმის რუბრიკით. მადლობა მაიას და მის სტუმარს გიორგი ჩოგოვაძეს მასპინძლობდა დღეს ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელს, ილიანის ბიზნესის სკოლის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელი. ჩვენ კი ამით საქმიან დილას დღეს ვასრულებთ. წინ ძალიან საინტერესო დღის ამბების, ქალების ნარატივის და საქმის კურსის ეთერები გელოდებათ. ხვალ დილით 8-ზე შეხვდებით ერთმანეთს. ბედნიერ დღეს გისურვებთ.